დილამ შვიდობისა, გილოცავთ ახალ დღეს. თქვენ უყურებთ ახალ დღეს ელენე კალანდაძესთან და გიორგი აბაშიძესთან ერთად. დღეს 23 ოქტომბერია, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო დღე გელოდებათ. იმისთვის რომ ამაში თავად დავწმუნდეთ, უნდა ნახოთ ვიდეო ანონსი. ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ. თეიმურაზ მეფის პორტრეტი საქართველოს დაუბრუნდა. ფესტივალმა საჩუქარი ცნობილ ინგლისელ ანალიტიკოს უმასპინძლა. აკაკი წერეთლის მეგობარი ბუკინისტის ისტორია გიორგი კეკელიძის რუბრიკაში. ფსიქიატრი ზურაბ ჩიქოვანი გუშინ თბილისობის კვირეულის ფარგლებში გაიხსენეს. ამბასადორიალამდე დაგეგმილი საინფორმაციო შეხვედრები. კავკასიის შესარჩევი ეტაპი ოფროუდი მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი, ეკონომიკური სარგებელი ქვეყნისთვის. ანდრეი ზვიაგინცევი თბილისშია. მოამბერ ვაზე 9-ზე და 10-ზე. მე მგონი მაყურებელი თავად დარწმუნდა იმაში, რომ წინ ნამდვილად ძალიან საინტერესო თემები და ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან. აუცილებლად დარწმუნებული ვარ მე სამბაში, ჩვენ ეს გამოგვიო ელენე, სტუდიაში ატყვე დღეს შემცირდა და დილითო გამოვდიო, უკვე აღარც მეზოები არ მესალმებიან. თუმცა დღეს დილით იყო საინტერესო შემთხვევა, ერთი წყვილი შემხვდა, რომელიც ესე ძალიან უცნაურად, მაგრამ ძალიან რომანტიკულად მოდიოდნენ და მივესალმე. გილოცავთ ახალ დღეს უთხარი და მათაც პასუხად ღიმილი. ძალიან გაჩუქეს ღიმილი გაჩუქეს. ასე რაც რო ადრე გავიყიზებთ მეგობრებო, მით რო გახურდება ჩვენი გუნდი. და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად უნდა გაიღვიძოთ, ესეც მნიშვნელოვანია. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და გრძელდება ახალი დღე პირველი არხის პირდაპირ ეთერში. ახლა კი დროა გავიგოთ 23 ოქტომბერს მოსალოდნელი ამინდი იმისთვის, რომ სწორად დავგეგმოთ ჩვენი დღე. რა მიწყვირდებიან სინოპტიკოსები, ამას ახლავე ვიხილავთ ერთად. სიტყვა ჯერ ისევ ჩვენთან. კი, ჯერ ჩვენთან არის და მეკობრობს. მოდით ვნახოთ უფრო დეტალურად. ცვალებადი მოღრუბლულობა მოსალოდნელი ბათუმში, ჰაერი გათბება 22 გრადუსამდე. ზუგდიდსა და სოხუმში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ხანმოკლე წვიმა არის მოსალოდნელი ასევე. ფოთში 21-იან ავარაუდები, ოზურგეთში 19, ქუთაისში 22. გადავინაცვლოთ ონში, სადაც ჰაერი გათბება 18 გრადუსამდე, ცხინვალში 20 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეს რაც შეიხება, ხანმოკლე წვიმა და 18 გრადუსი სითბო. ბაკურიანში 10 გრადუსიან ავარაუდები, ბორჯომში 19, თელავში კი 22. რაც შეეხება გორს, გორში მოსალოდნელია 21 გრადუსი, როსტავში 24, მესტიაში 12 გრადუსი. გადავინაცვლოთ ჩვენს დედაქალაქში, სადაც ცვალებადი მოღრუბლულობა მოსალოდნელი დღეს და ხვალ, ჰაერი გათბება 23 გრადუსამდე დღეს, ხვალ და ზეგ 22 გრადუსი. მშვენიერი ამინდია. საოცარი, მართლა ძალიან სასიამოვნო სითბო გვაქვს. რაც შეეხება ეროვნულ ბანკს, 23 ოქტომბერს მან ლარის უცხოური ვალუტების მიმართ შემდეგი გაცვლით კურსი დაადგინა. დღეს 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 69 თეთრია. 1 ევრო 3 ლარი და 10 თეთრი. 1 ბრიტანული გირვანკა სტერლინგი 3 ლარი და 51 თეთრი. 1 თურქული ლირა 47 თეთრი. 1 აზერბაიჯანული მანათი ლარი და 58. 10 უკრაინული გრივნა 95 თეთრი. 100 რუბლი 4 ლარი და 10 თეთრი. 1000 სომხური დრამი 5 ლარი და 5 თეთრია. 5.50 თეთრია ბოდიში. 1 შვეიცარიული ფრანკი კი 2 ლარი და 70 თეთრი ღირს დღეს. ასეთია ეროვნული ბანკის კაკა, ძალიან დიდი მადლობა და ტრადიციულად იცის მაყურებელმა ახლა რისი დრო არის, დროა გავიგოთ რა ხდება სპორტის სამყაროში. ლუკა ჭოჭოა, დილამ შვიდობისა. როგორ განწყობაზე ხარ, როგორ ხარ? განწყობას არ ვუჩი. აი, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად გუშინდელი შედეგებისა ჩეგაობის სოფლიო ჩემპიონატზე, მივესალმებ ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში, რა თქმა უნდა ვისაუბროთ ზურაბ იაკობიშვილზე და ელიზბაროდი კაძეზე, რომლებიც ასპარეზობდნენ გუშინ საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. სამწუხაროდ ორივე მათგანი დამარცხდა ნახევარფინალში, ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოახერხა ფინალში გასვლა და ოქროს მედლისთვის ასპარეზობა, თუმცა ისინი რა თქმა უნდა ინარჩუნებენ იმის შანსს, რომ დღეს ბრინჯაოს медаლი მოიპოვონ, უკვე ფინალური ეტაპების საღამოს გაიმართება. დასანანია ორივეს მარცხი, განსაკუთრებით კი იაკობიშვილის, რომელსაც პირველი ნახევარი 1-0 მოიგო, თუმცა შემდეგ თავად დაისაჯა პასიურობისთვის, რუსმა სპორტსმენმა ანგარიში გაათანაბრა და შემდეგ უკვე ბოლო წამებზე ხედავთ 3 წამი იყო დარჩენილი, როდესაც რუსმა სპორტსმენმა პირველი ილეთი გააკეთა და სამწუხაროდ იაკობიშვილი დამარცხდა, მას დროც კი აღარ ქონდა იმისი უბრალოდ რომ თავადაც შეეტია და
თავადაც გულები მოეპოვებინა. გეტყვით იმასაც, რომ იაკობიშვილი მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი გახდა და განსაკუთრებით გულდასაწყვეტია, რომ ზედიზედ ორჯერ ვერ მოახერხა მან ამ ტიტულის დაუფლება, როგორც ეს თქვა გენო პეტრიაშვილმა გააკეთა და გაგვახარა ყველა. ასევე ნახევარფინალში ასევე რუს სპორტსმენთან აბდულაშით სადულიოთან დამარცხდა ელიზბარ ოდიკაძეც. თქვენ ახლა სწორედ ამ ბრძოლას ადევნებთ თვალს. ეს ნაკლებად თანაბარი ორთაბრძოლა იყო ნამდვილად. რუსი სპორტსმენი უკეთ გამოიყურებოდა და 10-0 მოიგო. თუმცა ყურები რა თქმა უნდა არ უნდა ჩამოყაროთ, მით უმეტეს რომ თავისუფალი სტილის ჭიდაობაში ორი სპორტსმენი კიდევ ყავს, რომლებიც იასპარეზებენ ტურნირზე და მედლების იმედი არის. მით უმეტეს რომ დღესაც აქვს ორივეს მათგანს ბრინჯაოს მედლის შანსი და ბრინჯაოს მედალი მსოფლიოს ჩემპიონატზე, სადაც მსოფლიოს საუკეთესო ათლეტები ასპარეზობენ, ნამდვილად არ არის ცუდი შედეგი. უნდა ვისაუბროთ კიდევ ორ სპორტსმენზე, რომლებსაც ასევე ჰქონდათ ბრინჯაოს მედლის შანსი, ესენი არიან დავით მარსაგიშვილი და დავით ხუციშვილი. სამწუხაროდ მათაც დათმეს შეხვედრები. პირველმა მათგანმა ეს გახდა დავით ხუციშვილი, ასევე რუს სპორტსმენს შეხვდა ახმედ გაჯიმაგომედოვს და არც თუ ისე თანაბარ ბრძოლაში შეიძლება ითქვას წააგო 10-0 მათს. გაჯიმაგომედოვი ბევრად უკეთ გამოიყურებოდა ამ შეხვედრაში და ქართველი ფალავანი დარჩა ბრინჯაოს მედლის გარეშე. მარსაგიშვილიც ასევე მესამე ადგილისთვის შეხვედრაში გავიდა. პირველი შეხვედრა მან რეპეშაში მოიგო ნიკოლაი ჩებანი დაამარცხა, თუმცა შემდეგ ირანელ არირეზა კარიმაჩიან შეხვდა და ამ ორთაბრძოლაში უკვე გამარჯვება ვერ მოახერხა. ეს დასანანი მარცხი იყო, ვინაიდან პირველ პერიოდში შეხვედრის ჯობდა აშკარად მარსაგიშვილი მეთოკეს 1-0 მან მოიგო კიდეც პირველი პერიოდი, მაგრამ შემდეგ დაიღალა აშკარად დაღლა დაეტყო ფიზიკურ კონდიციაში. როგორც ჩანს, ვერ იყო მარსაგიშვილი სათანადოში და საბოლოო ჯამში დათმო შეხვედრა ანგარიშით 12-1, ასე რომ გუშინ კვარცხლბურთზე ვერც ერთი ქართველი სპორტსმენი ვერ ავიდა, რაც ნამდვილად დასანანია. ბიჭებო, არ აუშავს ყველაფერი კარგი. გული არ გავიტეხოთ, თუ არ დაეცემი, ვერ წამოდგები და ვერ გააგზავნე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვარ წარმატება ექნებათ ბიჭებს. კი და უნდა უსურვოთ კიდე ჩვენს წარმატება და თან ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა უგულშემატკივროთ მათ, ძალიან უნდა უგულშემატკივროთ და გავამხნევოთ თითოეული ქართველი სპორტსმენი, რომელიც ასეთ მნიშვნელოვან ტურნირზე ასპარეზობს. გუშინ დასრულდა, გადავიდეთ ახლა კალათბურთზე, დუდუ დადიანის მემორიალური ტურნირი, რომელიც საკმაოდ საინტერესოდ ჩატარდა. ტურნირში სუპერლიგის 10-ვე გუნდი იღებდა მონაწილეობას. გამარჯვებული კი გახდა დელტა, რომელმაც ფინალში დაამარცხა შსს აკადემია. ტიტები ანგარიშით 85-75. საინტერესო გამოვიდა ფინალური დაპირისპირებას და ზოგადად ტურნირიც თავიდან ბოლომდე ტურნირის საუკეთესო მოთამაშედ დასახელდა ბექაური, რომელმაც ფინალური შეხვედრა 21 ქულით და 8 მოხსნით დაასრულა და გამარჯვებული დააჯილდოვეს დუდუ დადიანის ძმისშვილებმა ნიტამ და სანდრომ სპეციალური პრიზით. შესანიშნავი ტურნირი გამოვიდა და კარგი არის, რომ სეზონის წინ ასეთი ტურნირის თამაშის საშუალება ეძლევათ ქართველ კალათბურთელებს, ვინაიდან ისინი ახერხებენ შემდეგ იმას, რომ საუკეთესო ფორმას მიუახლოვდნენ და სეზონი უკვე მაღალ ტემპში იწყება. ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო არის სეზონის დასაწყისში ეს ტურნირი, გუნდი შედის ფორმაში, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმა, ჩვენ ვცადეთ უბრალოდ ჩვენი თავი, გვინდოდა რომ გვეცადა რადონემდე ვიყავით მომზადებულები ჩვენს და ასევე ჩვენი მოწინააღმდეგეები. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და მე ულოცავ დელტას გუნდს, მწვრთნელებს, მოთამაშეებს, ხელმძღვანელობას. სასიხარულოა ის, რომ დუდუს თასი, რომელიც ყოველწლიურად ტარდება, არ კარგავს თავის ხიბლს და ეშხს და პირიქით წლევანდელი წელი შეიძლება გამორჩეულიც იყოს. სუპერლიგის 10-ვე გუნდმა მიიღო მონაწილეობა. ახლა მსოფლიოს 24 ჩოგანზე ნიკოლოზ ვასილაშვილზეც ვისაუბროთ, რომელიც ვენაში ATP-ის 250-იან ტურნირში ჩაერთო და არ გაუმართლა მას წლისყრაში თამამად შეიძლება ითქვას პირველივე ეტაპზე შეხვდა მსოფლიოს მერვე ნომერს სამხრეთ აფრიკელ კევილ ანდერსონს. მიუხედავად იმისა, რომ ნიკოლოზმა ძალიან კარგი ბრძოლა გაუმართა, მას საბოლოო ჯამში ქართველმა გამარჯვება მაინც ვერ მოახერხა, არადა ძალიან ახლოს იყო ამასთან. პირველი სეტი ნიკოლოზმა მოიგო, მესამე გეიმში გააკეთა მან ბრეიკი და შემდეგ საქმის ბოლომდე მიყვანა. არ გასჭირვებია, აი გადამწყვეტი ალბათ მეორე გეიმი გამოდგა, სადაც საქმე ტაიბრეიკამდე მივიდა. ნიკოლოზს ჰქონდა მაჩბოლიც კი, თუმცა მოახერხა ანდერსონმა თამაშის შემოbrunება. მეორე სეტი მოიგო, ანგარიში გაათანაბრა და მესამე სეტში უკვე მარტივად 6-4 დაამარცხა ვასილაშვილი. გულდასაწყვეტია, მაგრამ ანდერსონი ძალიან ძლიერი ჩოგბურთელია და მერვე ჩოგანი მსოფლიოსი.
კარგად ითამაშა ნიკამ ნამდვილად და თან ასეთი ტურნირის პირველივე წრეში რომ ასეთი ძლიერი სპორტსმენი შეხვდება, ხშირად არ ხდება ასეთი რამ. გამართლების ფაქტორიც იყო ნამდვილად და ამ ბლოკის ბოლო ინფორმაცია შემდეგში რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით კიდე სპორტული სიახლეებით. გურამ გოგიჩაშვილი ქართველი ბურჯი რომელიც ფრანგული რასინგ მეტრო შემადგენლობაში თამაშობს, მოხვდა ჩემპიონთა თასის სიმბოლურ ნაკრებში, მეორე ტურის სიმბოლურ ნაკრებში. რასინგ მეტრომ კი დიდი ანგარიშით დაამარცხა მეტოქე მასტერი. ძალიან კარგად გამოიყურება პარიზული კლუბი, ძალიან დადებითი სიტყვებით აღწერა სხვათა შორის Planet Rugby, რომელიც სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული სარაგბო გამოცემაა გოგიჩაშვილი, ახალგაზრდა ქართველი ბურჯი 20 წლისაა. სულ ასე დაახასიათეს, რომ ის ძალიან ძლიერი არის სტატიკურ მდგომარეობებში, შერკინების და ახლო კონტაქტის არეში და ასევე ძალიან კარგია ღია თამაშის დროსაც და ძალიან სერიოზულ კონკურენციას აჯობა 20 წლის ქართველმა ბურჯმა და გასახარია, რომ ამ პოზიციაზე მსოფლიოს საუკეთესო მოთამაშეები ნელ-ნელა მოდიან და მოდიან კიდე და ფეხს უწყობენ იმ ძველ ბურჯებს, იმ არიაშვილი, ზირაქაშვილი, ცაბაძე და ყველა ეს დიდი ტრადიცია გვაქვს ამ კომპონენტში და ფეხს უწყობენ მოკლედ ახალი თაობა, ძველ თაობას. ლუკა, დიდი მადლობა. მომდევნო საათში დაგვიბრუნდებით, ცოტა დაგემშვიდობებით და დროა სიახლე გავაცნოთ მაყურებელს კულტურის სფეროში რა გახდა მნიშვნელოვანი და გეტყვით, რომ 18 დღე აფრიკაში ამ სახელწოდებით თბილისის მუზეუმების გაერთიანებამ კიდევ ერთი სალონური შეხვედრა მოაწყო. ველური ბუნება, ადამიანები ფერად სამოსში, სხვადასხვა ტომის ბუნებასთან თანაცხოვრების ჰარმონია. ბლოგერებმა მარი ნიკურაძემ და ელენე ჩხეიძემ სხვადასხვა ჩვენთან იყვნენ, გახდათ გოგონები ჩვენ და სტუმრად. აფრიკაში მიღებული შთაბეჭდილებები გაუზიარეს იქ მყოფ საზოგადოებას და მოგზაურების შემთხვევაში საჭირო რჩევებიც კი მისცეს. ღონისძიება ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში გაიმართა. კონკურსის ფარგლებში კონკურს არტასუდა დაეწერათ ბლოგები ეკოლოგიის თემაზე და სამი გამარჯვებული მიდიოდა აფრიკასა, კენიასა და ტანზანიაში და ჩვენ დავწერეთ რაღაც სხვადასხვა თემებზე. ჩემი თემა იყო ჭიათურის ეკოლოგიაზე და ყვირილას დაბინძურებაზე და ამ თემით მოვხვდი ამ კონკურსის ფინალში და შედეგად წავედით 2 კვირის განმავლობაში ვიყავით პირველი კვირა კენიაში და მეორე კვირა ზანზიბარზე. ჩემთვის ეს იყო ყველაზე დაუვიწყარი მოგზაურობა, რაც მქონია ცხოვრებაში მართლა. იქ ვნახეთ ისეთი რაღაცეები, ისეთი კულტურა, ცხოველები, ადამიანები, რასაც რეალურად მხოლოდ მულტფილმებში ვნახულობთ ხოლმე ადამიანები. და დღეს ჩვენ აქ გვქონდა შეხვედრა საზოგადოებასთან, რომელსაც მოვუყევით ის გამოცდილება გაუზიარეთ და ის ისტორიები, რაც ჩვენ გადავხვდა აფრიკაში. დღევანდელი შეხვედრაც, რომელიც ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში შედგა, იყო იმ ციკლის ნაწილი, რომელიც რამდენიმე თვეა ამავე მუზეუმში ტარდება და მას ჰქვია მოგზაურის დღიურები. გუშინ წერალთა სახლში 22 ოქტომბერს ექიმის ლადო კოტეტიშვილის წიგნის სახელწოდებით კეთროვანთა ზღაპრების პრეზენტაცია გაიმართა. მისი მოთხრობები შარშან პირველად ლიტერატურულ პალიტრაში დაიბეჭდა და მკითხველის დიდი ინტერესის გამოიწვია. ლადო კოტეტიშვილი საბჭოთა ხელისუფლებისათვის განსაკუთრებული სიძულვით გამოირჩეოდა, საკუთარი ნაწერების სიცოცხლეში არ გამოუქვეყნებია და იმასაც კი ითხოვდა, რომ არასდროს გამოექვეყნებინათ ისინი. 45 წლის ასაკში გარდაცვლილი მწერალი დიდი ხნის შემდეგ გაიცნო მკითხველმა, მან 19 მოთხრობა და 4 რომანი დაუტოვა და ეს საგანძური მის ოჯახის არქივებში ინახება. 22 ოქტომბერს გუშინ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში გაიმართა კიდევ ერთი გამოფენა, პროფესიონალ მხატვართა გამოფენა სახელწოდებით შემოდგომა 2018. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია 66 პროფესიონალი და დამწყები მხატვრის თითო ფერწერული და გრაფიკული ნამუშევარი. მსურველებს კი გეტყვით, რომ გამოფენა 26 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ჩვენ არ ვარჩევთ პროფესიონალებს და თვითნასწავლ მხატვრებს. აქ საშუალება აქვთ როგორც თვითნასწავლს, ისე თავისთავად პროფესიონალ მხატვრებს გამოფენა. ამით თვითნასწავლი მხატვრების დონეც იწევს მაღლა, როცა ისეთ ცნობილ მხატვრებთან გამოფენენ თავიანთ ნამუშევრებს. ჩემი ერთი ნამუშევარია გამოფენილი, რომელსაც ქვია ყივჩაღის პაემალი. მინდა გითხრათ, რომ ეს გამოფენები მართლა ძალიან აგვაფრთოვანებს და რაღაც უკეთესი მომავლისთვის გაგვაწყობს მხატვრებს. რა თქმა უნდა, გამოფენაში ყოველთვის მონაწილეობა არის ღირსახსოვარი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის რაღაცას ვსწავლობთ. ეს არის ურთიერთობა, ეს არის დიალოგი. ჩვენ გვაქვს ესე იგი ფერებში გამხელილი მშვენიერება.
ისიც სხვათა შორის გაგა უნდა აღვნიშნო, რომ გამოფენების რიცხვმა ძალიან გაიზარდა და ყოველდღიურად გვთავაზობენ ძალიან საინტერესო, ორიგინალურ და მნიშვნელოვან გამოფენებს, რისთვისაც ყველა მხატვარს, არტისტს და ხელოვანს ძალიან დიდ მადლობას უხდის ჩვენ დამთვალიერებლები. მეც დიდ მადლობას ვუხდი, გიერთები მთელი გულით. ახლა კი ვნახოთ, როგორ შევიდა 23 ოქტომბერი მსოფლიო კალენდარში. ვნახოთ კალენდარი. წარმოიდგინეთ, რომ ქალაქის მთავარ მოედანზე ერთ დღესაც ნაყინის სასახლე გაჩნდა, ნაღების სახურავით და ცუკატის საკვამურებით. ქალაქის ყველა მცხოვრები, დიდი თუ პატარა, მთელი დღე ამ ნაყინის სასახლეს შეექცეოდა და არავის არც ყელი ატკივებია და არც მუცელი. ასეთი ჯადოსნური სასახლე თავის ზღაპარში ჯანი როდარიმ ააშენა. იტალიელი ჟურნალისტი და საბავშვო მწერალი ჯანი როდარი 1920 წლის 23 ოქტომბერს დაიბადა. მისი ნაწარმოებები მსოფლიოს მრავალ ენაზეა თარგმნილი და მილიონობით წიგნია გაყიდული. იგი დღემდე მე-20 საუკუნის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საბავშვო მწერლად ითვლება მსოფლიოში. 1929 წლის 23 ოქტომბერს დაიბადა ქართველი ენათმეცნიერი, აკადემიკოსი თამაზ გამყრელიძე. იგი უამრავი ნაშრომის ავტორია ინდოევროპული ენათმეცნიერების, სემიტოლოგიისა და წინა აზიის ძველი ენების დარგში. განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა სხვადასხვა სისტემის ენების ანალიზს, სამხრეთ კავკასიური ენების სტრუქტურასა და ისტორიის საკითხებს. თამაზ გამყრელიძე მრავალი საერთაშორისო პრემიის ლაურეატი და რამდენიმე ქვეყნის მეცნიერებათა აკადემიის წევრია. 1940 წლის 23 ოქტომბერს დაიბადა ფეხბურთის მეფედ წოდებული ბრაზილიელი ედსონ არანტეს დო ნასიმენტო პელე. ფეხბურთის სპეციალისტებისა და გულშემატკივრების აზრით პელე დღემდე რჩება მსოფლიოს ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელად. კარიერა 15 წლის ამ კლუბ სანტოსში დაიწყო. 16 წლის ეროვნული ნაკრების წევრია. 17 წლის პელე კი მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ევროპული კლუბებისგან უამრავი მიწვევის მიუხედავად პელეს ბრაზილია არ დაუტოვებია. 1961 წელს ქვეყნის პრეზიდენტმა იგი ოფიციალურ ეროვნულ საგანძურად გამოაცხადა. საფეხბურთო კარიერის მანძილზე ჩატარებულ 1363 მატჩში პელეს 1281 გოლი აქვს გატანილი. პელე ბრაზილიის ერთ-ერთი სიმბოლოა და ჟურნალ Time-ის ვერსიით მსოფლიოს 100 ყველაზე გავლენიანი ადამიანის სიაშია შეყვანილი. როდესაც გამოვიდა მისი ბიოგრაფიული წიგნი მე პელე, ბევრმა ბრაზილიელმა სპეციალურად ისწავლა კითხვა, რათა პელეს მემუარები წაეკითხა. 1942 წლის 23 ოქტომბერსაა დაბადებული ამერიკელი მწერალი, რეჟისორი, სცენარისტი და პროდიუსერი მაიკლ კრაიტონი. იგი სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის ნაწარმოებებითაა ცნობილი. მისი წიგნების თითქმის 200 მილიონი ეგზემპლარია გაყიდული და ბევრი მათგანის მიხედვით ფილმებიცაა გადაღებული. მათ შორის ისეთი პოპულარული როგორიცაა სფერო, იურული პერიოდის პარკი, დაკარგული სამყარო, რობოტების ბუნტი, ველური დასავლეთის სამყარო და კიდევ მრავალი სხვა. 1976 წლის 23 ოქტომბერს დაიბადა კინოსა და ტელევიზიის პოპულარული მსახიობი რაიან რეინოლდსი. როგორც მსახიობი თავად აღნიშნავს, მას ბედის წყალობს და ოცნებები უსრულდება. მაგალითად, დედპული ითამაშა, რაზეც წლები ოცნებობდა. ამბობენ, რომ რაიანი ხუმარაა და ოინებსაც ხშირად უწყობს ნაცნობ მეგობრებს. თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ არც თვითირონია აკლია და ჩვეული სარკაზმით საკუთარ თავზეც ხშირად ხუმრობს. მისი ფილმები მეტნაკლები წარმატებით სარგებლობს, მაგრამ შეუმჩნეველი არასდროსაა. 2010 წელს ჟურნალმა People მსახიობი წლის ყველაზე სექსუალურ მამაკაცად დაასახელა. 2016 წელს ჰოლივუდის დიდების ხეივანში მისი ვარსკვლავი გაიხსნა. 2017 წელს კი ნომინაციაში საუკეთესო მსახიობი People Choice Awards პრემია დაიმსახურა. როგორც ჩანს, რაიან რეინოლდს მართლაც წყალობს ბედი და ახალი ოცნებების ასრულებას ელოდება. ამ კალენდარიდან გამოვარჩევდი პელეს და მას მიულოცავ დაბადების დღეს ელენესთან ერთად და უბრალოდ ფიქრობდი, ელენე 17 წლის რო ხარ და მსოფლიო ჩემპიონი გახდები, წარმოიდგინე შეგიძლია. ნამდვილად საოცარი. ალბათ მართლა პელე უნდა იყო, რა. აი, ხო. ნამდვილად პელე უნდა იყო და ახლა კი დროა. გურმანიამ სხვათა შორის ძალიან მოგვანატრა თავი და ვნახოთ რას შემოგთავაზებს. ძალიან საინტერესო და ჯანსაღ კერძს შემოგთავაზებს და ჩავინიშნოთ დიასახლისებო ყურადღებით იყავით. ვნახოთ.
ასეთი გემრიელი კერძის შემოგვთავაზა გურმანიამ ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი დროა სულ ცოტა ხნით შევისვენოთ რეკლამის შემდგომ ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგველოდეთ. დროებით. ვიდეოებისა პირველი არხის პირდაპირ ეთერშია ახალი დღე. ელენე კალანდაძესთან და გიორგი აბაშიძესთან ერთად. ვაგრძელებთ ჩვენს ძალიან საინტერესო გადაცემას და მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი რა ამინდს გვპირდებიან ამინდის სინოპტიკოსები. დღეს 23 ოქტომბერია და ვნახოთ მოსალოდნელი ამინდი სრულიად საქართველოში. დავიწყოთ ბათუმით. რადიოსადგურებით შევახსენოთ რა თქმა უნდა, იხილავენ. ბათუმში არის ცვალებადი მოღრუბლულობა და ჰაერი გათქვება 22 გრადუსამდე, რაც შეეხება ზუგდიდსა და სოხუმში 21 გრადუსია ნავარაუდები, ფოთში 21 ასევე, ოზურგეთში 19, ქუთაისში 22. და გადავინაცვლოთ ონში, სადაც ჰაერი გათქვება 18 გრადუსამდე, ცხინვალში 20 გრადუსია ნავარაუდები, ახალციხეში ხანმოკლე წვიმა და 18 გრადუსი. ბაკურიანში 10 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 19, თელავში კი 22. გადავინაცვლოთ გორში, სადაც ჰაერი გათქვება 21 გრადუსამდე, რუსთავში 24, მესტიაში 12 გრადუსია მოსალოდნელი. და რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, დღეს 23 გრადუსია მოსალოდნელი, რაც შეეხება ხვალდაზე, ჰაერი გათქვება 22 გრადუსამდე და სითბო კვლავ ჩვენთან არის და არ გვტოვებს. დიდი მადლობა ელენე. ახლა კი ნახოთ ეროვნულმა ბანკმა სხვა ვალუტების მიმართ როგორი გასვლით კურსი დაადგინა. დღეს 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 69 თეთრია. 1 ევრო 3 ლარი და 10 თეთრი გახლავთ, 1 ბრიტანული გირვანქა სტერლინგი 3 ლარი და 51 თეთრი. 1 თურქული ლირა 47 თეთრი, 1 აზერბაიჯანული მანათი ლარი და 58 თეთრი, 10 უკრაინული გრივნა 95 თეთრი, 100 რუბლი 4 ლარი და 13 თეთრი, 1000 სომხური დრამი 5 ლარი და 56 თეთრი, 1 შვეიცარიული ფრანკის შეძენა კი 2 ლარად და 70 თეთრად შეგიძლიათ დღეს. დიდი მადლობა გაგა და ახლა დროა მაყურებელს ვუთხრეთ, რომ ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეჟისორი ანდრეი ზვიაგინცევი თბილისს ეწვია. გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე მედიასთან მან ისაუბრა ქართულ კინოზე, საკუთარ შემოქმედებასა და სამომავლო გეგმებზე და მისი ჩამოსვლის მიზეზებზე. მოდით ვნახოთ ერთად ანო მეზრიშვილის სიუჟეტი. თეატრალური უნივერსიტეტის წინ სტუდენტები თანამედროვეობის ერთ-ერთ ყველაზე გამოჩენილ რუს რეჟისორს ანდრეი ზვიაგინცევს ელოდებიან. რეჟისორი ადგილზე დათქმულ დროს მოდის და მასტერკლასიც იწყება. თბილისში თავის საყვარელ სეზონზე შემოდგომაზე ჩამოვიდა. გვიანი შემოდგომის და ზამთრის მიმქრალი ფერები ისაა, რითიც ზვიაგინცევის ფილმები გამახსოვრდება. შინაარსი და ისტორიები კი სიცარიელისა და სიცივის განცდას კიდევ უფრო გიმძაფრებს. სტუდენტებთან ლაპარაკსაც სწორედ იმით იწყებს, თუ როგორ ამუშავებს სცენარს თავისი მომავალი ფილმებისთვის. ერთი ბოთლი ღვინით საუკეთესო მეგობართან ერთად ვჯდები და ვიწყებ ოცნებას მომავალ ფილმზე. ასე ნელ-ნელა ყალიბდება სცენარი, თუმცა შექმნისას ჩვენ აღვწერთ მხოლოდ ქმედებებს და სხვა არაფერს. სცენარი როგორც წესი პირვანდელი სახით რჩება და აღარ ვასწორებ ხოლმე. მხოლოდ მაშინ, როდესაც მსახიობები მოდიან და სინჯებს ვიწყებთ, შესაძლოა ტექსტი დიალოგის დროს შეიცვალოს და ეს ნორმალურია. მსახიობს უნდა მიენდო. მას შეუძლია შემოიტანოს ცვლილებები როლის მორგებისას, თუმცა შენ როგორც ავტორმა, რეჟისორმა უნდა აკონტროლო, რომ თავარი სათქმელი სწორად იქნას გადმოცემული და არ დაიკარგოს. ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული რუსი რეჟისორი თავისი წარმატებით რუსებს თითქმის ყოველთვის უხერხულობას უქმნის. მათ უწევთ თავი იმართლონ იმ რუსეთის გამო, რომელსაც ზვიაგინცევი თავის ფილმებში უჩვენებს. ის არ ერიდება კრიტიკას და საკუთარი ქვეყნის მანკიერი მხარეების მსხვილი ხედით ჩვენებას. როგორც ამბობს სცენარისთვის, იდეები თავისთავად მოსდის. მისი ინსპირაციის წყარო შემთხვევით მოსმენილი ისტორიები, გაზეთში ამოკითხული ფრაზები ან სულაც ლოკაციები შეიძლება გახდეს. ანდრეი ზვიაგინცევს კრიტიკოსები ხან ბერგმას ადარებენ, ხანაც ტარკოვსკის. ჩვენს შეკითხვაზეც ვინ არიან მისი საყვარელი რეჟისორები, სწორედ ამ პასუხს ვიღებთ. როგორც გვიყვება, ახალი ფილმის უსიყვარულობის ინსპირაციის წყაროც ბერგმანის სცენები ოჯახური ცხოვრებიდან გახდა. თუმცა თუ ბერგმანთან პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, სათხდება მოქმედება, რადგან ის მოდერნისტულ ინდუსტრიული დასავლური საზოგადოების მტკივნეულ სახელს აჩვენებს, ზვიაგინცევთან იმავე პრობლემის ჩვენებისას ხაზგასმულია კორუფციაში, ნაციონალიზმსა თუ მართლმადიდებლობის რიტორიკაში ჩაფლული
რუსეთის სახე, რაც ლაიტმოტივად გასდევს ფილმს. В истоке этого замысла წლები ვფიქრობდი ფილმ უსიყვარულობის სცენარზე. მინდოდა რომ ეს ყოფილიყო ბერგმანის სცენები ოჯახური ცხოვრებიდან ერთგვარი რიმეიკი. ჩვენ რამდენიმე წელი ვცდილობდით ამ სცენარზე უფლება გვეყიდა, თუმცა არაფერი გამოგვდიოდა. როდესაც შენ იღებ ფილმს სხვის მიერ წლების წინ გადაღებულ ამბავზე, ეს რასაკვირველია უკან გადადგმული ნაბიჯია. თუმცა მაინც გადავწყვიტე გადამეღო. ზუსტად 4 წელი ველოდე უფლების მოპოვება სცენარზე, თუმცა მაინც ვერ მივიღე. მაგრამ ავიღე მთავარი იდეა უსიყვარულობის და ურთიერთობების. რეჟისორი თბილისში პროექტის თანამედროვე კინოს დიდოსტატების ფარგლებში ჩამოვიდა. საგანმანათლებლო პროექტი მიზნად ისახავს 21 საუკუნის კინომეტყველების ფორმების გაცნობას და დანერგვას. ჩვენი მიზანია, რომ ძალიან პრაქტიკული პროფესიასთან ახლოს ყოფი ლექციებით, ვორქშოპებით თუ კითხვებით ამ ადამიანებისგან მივიღოთ ის გამოცდილება, რომელიც ძალიან აუცილებელია ჩვენი აზრით. რეჟისორი სტუდენტების გარდა შეხვედრას ჟურნალისტებისთვისაც აწყობს. მიუხედავად იმისა, რომ ფილმებში რუსეთის კრიტიკას არ ერიდება, კამერების წინ პოლიტიკაზე საუბარს თავს არიდებს. Я не хочу об этом говорить. მე არ მინდა ამაზე საუბარი, ეს ჩემთვის სრულებით უინტერესოა. მე ხელოვნებით ვარ დაკავებული. იქამდე სანამ შემეძლება რომ გულწრფელად და პირდაპირ ვთქვა და გადავიღო, რაც ჩემს გარშემო მოხდება, მე ამას გავაკეთებ, რადგან ჩემი მთავარი ინტერესი ადამიანია. ქართველი რეჟისორებიდან ოთარ იოსელიანს გამოარჩევს. როგორც ამბობს, მისი ფილმები სტუდენტობის დროს ნახა და მასზე დიდი შთაბეჭდილებაც დატოვა. ანდრეის ჟაგინცევი თბილისში კიდევ რამდენიმე დღე გაჩერდება. ხვალ კინოთეატრ ამირანში მისი ფილმის უსიყვარულოს ჩვენებასაც დაესწრება და დამსწრე აუდიტორიასთან დისკუსიას გამართავს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და დროა ვისაუბროთ უაღრესად მნიშვნელოვან, საინტერესო და სასიხარულო თემაზე. გეტყვით, რომ თეიმურაზ მეფის პორტრეტი საქართველოს დაუბრუნდა. ხელოვნების სასახლის ექსპერტებმა პორტრეტის შესაწყიდად გალერეასთან რამდენიმე დღიანი მოლაპარაკება აწარმოეს და ხელოვნების მუზეუმის დირექტორმა ბატონმა გიორგი კალანდიამ მიმართა ფონდ ქართულს, რომელმაც სურათის შესაძენად ფინანსური და ორგანიზაციული დახმარება გაუწია. სწორედ გიორგი კალანდია გახლავთ ჩვენი დღევანდელი სტუმარი და მასთან ერთად ხელოვნებად მცოდნე ქალბატონი ლელო ჭიჭინაძე გახლავთ ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ბრძანებისთვის. ისტორიული მოვლენა პირველ რიგში საქართველოს უნდა მიულოცოთ ნამდვილად ეს მოვლენა რა გზა გაიარა და როგორ საბოლოოდ როგორ დამკვიდრდა პორტრეტი ხელოვნების მუზეუმში. მოგესალმებით. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობთ, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ თეიმურაზ მეფის ბიოგრაფიას, ის რომ ის საქართველოში არ არის დაკრძალული, ის რომ მან ვერ მოახერხა სამშობლოში ჩამოსვლა, ბევრი რამ არ შემოგჩენია მისი მემორიალური ნივთებიდან და ასე შემდეგ. ამ პორტრეტის დაბრუნება ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. როგორ დაიწყო ეს პროცესი? ლონდონში ერთ-ერთ ძალიან ცნობილ გალერეაში გამოჩნდა ეს ნახატი, რომელსაც რა თქმა უნდა არ ეწერა რომ ეს იყო ქართლ-კახეთის მეფე თეიმურაზი, უბრალოდ აღნიშნული იყო რომ ეს არის ქერიმ ხან ზენდის, უფრო კარგად რომ ახსნა ირანის სამეფო კარის ერთ-ერთი წარმომადგენელი, იმიტომ რომ ტანსაცმელი აღმოსავლურია. დიახ, აღმოსავლურია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ესე იგი წელიც აღნიშნული იყო ექსპერტების მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად დათარიღებული იყო ნახატი 1760 წლით, რაც ემთხვევა ნახატის შექმნის პერიოდს, ჩვენთვის არსებულ ცნობებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც თქვენ აღნიშნეთ, ესე გრავიურასთან, ცნობილ გრავიურასთან შედარების დროს ნახატის თითქმის ყველა დეტალი, ქალბატონი ლელო ტყუილის თქმის უფლებას არ მიცემს, თითქმის ყველა დეტალი იდენტური იყო. ახლა რა თქმა უნდა, გრავიურა და ნახატი ერთნაირად ყველა ხაზში ვერ მეორდება, მაგრამ ძირითადად მსგავსება იყო აბსოლუტურად იდენტური. ქალბატონი ლელოს მეკნება კითხვა, მაინტერესებს გაჩნდა აზრი და თქვენს თითქმის დარწმუნებით შეგიძლიათ ვთქვათ, რომ ავტორი ამ ნამუშევრისა არის რუსეთის რეალისტური მხატვრობის ერთ-ერთი ფუძემდებელი ბატონი ალექსეი ანტროპოვი.
რა გვაძლევს ამის საფუძველს, რომ დავასხვნათ ის მისი? რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ჩვენს პირობებში დაბეჭდებით ამის თქმა, იმიტომ რომ ამას სჭირდება სპეციალური მოწყობილობები, დანადგარები, ლაბორატორიული კვლევები ისეთი, როგორიც საქართველოში არ არის, მაგრამ ვიზუალური დათვალიერებით და იმ ხელსაწყოებით, რაც ჩვენ ქვეყანაშია, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს არის ნამდვილად ანთროპოვის ნახატი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ის ფაქტორი, რომ არჩილ გელოვანის კოლექციაში აღმოჩნდა ერთ-ერთი პირველი პირი ამ გრავიურის, სადაც როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, რომ იქვე არის წარწერა, რომელიც ძალიან კარგად ჩანს მარცხენა მხარეს, რომ ეს არის ალექსეი ანდროპოვის ნახატი, ხოლო მარჯვენა მხარეს მოხსენიებულია ორი მხატვარი გრავიორი, ეს გახლავთ ალექსეი გრეკოვი და ეფიმ ვინოგრადოვი და დათარიღებული 1761 წლით. აი ზუსტად როდესაც ჩვენ მქონდა ეს არის ერთ-ერთი პირველი ორიგინალი გრავიურისა, გვედო ეს გრავიურა და ფერწერული ტილო ძალიან ბევრი მსგავსება იყო მათ შორის. ძალიან რა თქმა უნდა ეს ერთნაირი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ფერწერისა და გრაფიკას შორის როგორი სხვაობაა, მისი სპეციფიკა გრავიურის სპეციფიკა არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ იდენტური იყოს ზუსტად. ჯერ ერთი არის მონოქრომული, მეორეც იგივე ის შუქჭრდილით, რითაც მოცულობები კეთდება ფერწერაში, გრავიურაში, ეს სხვა სახის არის, მაგრამ ყველა დეტალის გათვალისწინებით ძალიან დიდი ვარაუდია ჩვენი, რომ ეს გახლავთ ანდროპოვის მიერ შესრულებული პორტრეტი, მით უმეტეს ისტორიული ცნობაა იმის შესახებ, რომ თეიმურაზი, როდესაც პეტერბურგში გაემგზავრა დიპლომატიური მიზნით, იქ შეხვდა ელისაბედ პეტრეს ასულს და ელისაბედ პეტრეს ასულმა ანდროპოს შეუკვეთა, დაეხატა თეიმურაზ მეორის პორტრეტი. თუმცა შემდგომ ეს პორტრეტი დაკარგულად ითვლებოდა, მაგრამ იმავე წელს თეიმურაზი, როდესაც მივიდა მეცნიერებათა და სამხატვრო საიმპერატორო აკადემიის ტიპოგრაფიაში, იქ მას დიდი ზარზეიმით გადასცეს აი ზუსტად ეს გრავიურა, დიახ, რომელზედაც საუბარი ჰქონდა. ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით, რა თქმა უნდა, იქ არსებობენ რუსი ხელოვნებაცოდნეები 40-იანი წლების, რომელთა მოსაზრებას ემთხვევა ჩვენ მოსაზრებას და ძალიან სასიხარულოა ეს არა მარტო ჩვენი მუზეუმისთვის, არამედ მე ვფიქრობ ზოგადად ქართული კულტურისთვის და ქართული ეს არის საგანძური ნასამი. სასიხარულო ისიც რომ ალბათ თუ დადასტურდა საბოლოოდ ეს ანთროპოვის ნამუშევარია, მის ღირებულება ალბათ საკმაოდ გაიზრდება. რა თქმა უნდა. ანუ ეს გალერეა, ლონდონის გალერეა ეს არ იცოდა ჯერ ამ აუქციონის შემდეგ. სამწუხაროდ თქვენ იცით რომ სამწუხაროდ უნდა თქვათ რომ თეიმურაზ მეორე მსოფლიო ისტორიაში არ არის ასე ცნობილი ფიგურა. ალბათ ამან გამოიწვია ის რომ ინგლისელმა ექსპერტებმა ეს საკითხი არ იცოდნენ. მე მინდა ერთი რამ დავადასტურო, რომ როდესაც ნახატი შევიძინეთ, მას ახლავს ორი ძალიან ცნობილი ექსპერტის, ეს არის ბატონი ფაბიო მაზოჩინის და ბატონი მალეტის დასკვნები. როდინელი დასკვნები? ეს არის დაახლოებით ერთი თვის გაცემული დასკვნები, ჩატარებულია თანამედროვე კვლევები, რომლითაც დასტურდება, რომ ნახატი არის 1761 წელს შესრულებული, დასტურდება ის, რომ აქ გამოსახული პირი არის ძალიან მაღალი წოდების, რაც აბსოლუტურად თანხვედრაში მოდის თეიმურაზ მეორის ბიოგრაფიასთან. თვითონ ნახატის ფასიც თავიდან საწყისი ფასი იყო ძალიან დიდი, ეს იყო $178,000, რაც ძალიან კარგად ცხადყოფს ექსპერტების მიერ გამოთქმულ მოსაზრებას მის მხატვრულ ღირებულებასთან დაკავშირებით. ანუ რა მინდა ვთქვა, რომ ფასი კარგად აჩვენებს ნახატის მნიშვნელობას. და ჩვენ კარგად ვაცნობიერებდით, რომ საქართველოში ამისი შეძენა სწრაფად დრო არ ითმენდა, შეიძლებოდა მხოლოდ ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდის დახმარებით, როგორიც იყო. ხო, ისტორიად ეს მაინტერესებდა, რამდენიმე დღიანი მოლაპარაკება წარმოაჩა, რთული იყო თუ არა? იცით რა, პირველი იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ონლაინ გამოდის ასეთი ნახატი გაყიდვის დროს, ძალიან უნდა იჩქარო იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ის გასხვისდეს. სხვათა შორის, როდესაც
ჰქონდა მოლაპარაკებები, დილერებს არ დაუმალავთ, რომ პარალელურად მოლაპარაკებას ამნახატის შესაძენად აწარმოებდა მოლაპარაკებას ისეთი ცნობილი მუზეუმი მსოფლიოში, როგორც არის ლონდონის პორტრეტების გალერეა და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ალბათობა იყო, რომ დაგვეკარგა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ფონდ ქართულს, რომელიც ძალიან ოპერატიულად ჩაერთო განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, პირადად მინისტრს და განსაკუთრებით ბატონ მიხეილ გიორგაძეს, რომელიც უშუალოდ ჩართული იყო ამ პროცესში. ანუ თუ შეიძლება ითქვას, ბევრი უწყებების ერთობლივი და ძალიან ეფექტური მუშაობის შედეგად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ასეთი ფაქტი ბევრი არ არის. ასე სწრაფად ხომ არ ხდება ასეთი მნიშვნელობის, არა მარტო საერთოდ ასეთი მნიშვნელოვანი ეროვნული მნიშვნელობის ნამუშევრების შეძენა და შემდეგ ქვეყანაში ჩამოტანა ყოველთვის დიდ რისკებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს ძალიან წარმატებით განახორციელა საქართველოს. ჩვენ ვახსენეთ ის, რომ მეფე თეიმურაზმა ვერ შეძლო სამშობლოში დაბრუნება, ეს ისტორიული მოვლენები რომ უთხრათ მაყურებელს და იყო თუ არა მცდელობა გვირგვინოსნის სამშობლოში დაბრუნება და ამაზე თუ მიმდინარეობს საუბარი და რაიმე. მე არაერთხელ აღნიშნა ჩემს მეგობრებთან, კოლეგებთან საუბარში, რომ ამ ნახატის დაბრუნებას რაღაც ემოციური მუხტიც ახლავს ძალიან დიდი. პირველი თუ გავითვალისწინებთ იმას, თეიმურაზი სვეტიცხოველში კურთხევის შემდეგ პირველი ქართველი მეფეა, რომელიც 130 წლიანი პაუზის შემდეგ დაახლოებით საუკუნოვანი პაუზის შემდეგ ქრისტიანული წესით ეკურთხა. მეორე თეიმურაზი არის მეფე პოეტი და მისი ლიტერატურული მემკვიდრეობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მესამე ძალიან ტრაგიკული პიროვნებაა თეიმურაზი, ის რომ სამშობლოში ვერ დაბრუნდა, ის რომ მისი მოლაპარაკებები ვერ დასრულდა ისე როგორც მას წარმოედგინა და რაც ყველაზე მთავარია, საქართველოს მხარემ, მათ შორის საქართველოს ეკლესიამ არაერთხელ სცადა ამ მონარქის უკანასკნელის სურვილის აღსრულება და საქართველოში მისი გადმოსვენება, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა. აქედან გამომდინარე მისი პორტრეტის ჩამოტანა თავისებური დაბრუნება მეფისა სამშობლოში და აქედან გამომდინარე მას ჩვენ დიდ ემოციურ მნიშვნელობას ვანიჭებთ. შესაბამის შესაძლებელია წინაპირობა, რომ წინაპირობა არის, მოდით ვთქვათ ასე, თეიმურაზის პორტრეტის დაბრუნება არის წინაპირობა ქართული ეროვნული საგანძურის, რომელიც მთელ მსოფლიოში არის გაფანტული მისი სამშობლოში დაბრუნების. და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ, როდიდან შეძლებენ დამთვალიერებლები, რომ ეწვიონ და თავად ნახონ ეს საოცრება. ხო არ მეშლება ქავატონ ლელოს ესე ხვალ იქნება ამ პორტრეტის პრეზენტაცია 24 ხელოვნების სასახლეში დაიდებს ბინას ეს პორტრეტი და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 2 დღის განმავლობაში ნებისმიერ დამთვალიერებელს 11:30-დან საღამოს 6 საათამდე შეიძლება მოსვლა და აბსოლუტურად უფასოდ ამ უნიკალური პორტრეტის. ასე რომ არ გამოტოვოთ ეს შანსი და ეწვიეთ ხელოვნების სასახლეს, სადაც ნახავთ დაბრუნებულ საგანძურს მეფე თეიმურაზის პორტრეტს. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა ჩვენთან იყავით. განსაკუთრებულად მახსოვს ის ეპიზოდი, როდესაც პირველად ევროკავშირში შევაბიჯე ფეხი უვიზო პასპორტით და ეს სიამაყის გზნობა არასდროს მავიწყდება. ამ მიმართულებით საკონსულო მომსახურებასა და დახმარებაზე მოთხოვნა საკმაოდ იზრდება დროთა განმავლობაში, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ევროპასთან თავისუფალი და უვიზო რეჟიმი გვაქვს, არამედ ზოგადად ეს სფერო ძალიან აქტუალურია ბოლო დროს. ამ საკითხებთან დაკავშირებით საქართველოს საქმეთა სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი ვლადიმერ კონსტანტინიდია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით დილამშვიდობისა. მადლობა რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში კითხავდით თვითონ დეპარტამენტი რომ მიმოვიხილოთ და თქვათ მოსახლეობას უთხრათ ამოცანები და დანიშნულება, რასაც ეს დეპარტამენტი. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დავიწყებ იქიდან, რომ თვითონ საგარეო უწყების მუშაობის სპეციფიკა არის ძალიან მრავალმიმართულებიანი. აქ არ არსებობს თითქმის არც ერთი სფერო საზოგადოებრივი თუ სახელმწიფო ცხოვრების, რომელიც არ ეხება ჩვენი მუშაობის, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობას. ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური საკითხები, საგარეო ეკონომიკური ურთიერთობები, ორმხრივი კულტურული და ჰუმანიტარული ურთიერთობები, დიასპორა და ასე შემდეგ. საკონსულოს უკავია ერთ-ერთი წამყვანი როლი თავისი დატვირთვიდან და ხასიათიდან გამომდინარე
რამდენადაც საკმაოდ მაღალია ინტენსივობა და ინტერესი ზოგადად ამ სფეროს მიმართ და მზარდი აქტუალობა. ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ამახასიათებელია, იმიტომ რომ თქვენ შესავალში აღნიშნეთ, საკმაოდ მოიმატა ზოგადად ამ საკითხისადმი ინტერესმა, ატვირთვა მატულობს თვითონ განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საქართველომ მიაღწია უიზო შეთანხმებას ევროპის ქვეყნებთან და ბევრი სხვა ფაქტორის გამო, მაგალითად ტურისტული ნაკადების ზრდის გამო, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. საკმაოდ საინტერესოა ის, რომ არა მხოლოდ ევროპაში, არამედ საერთოდ ზოგადად მსოფლიოში გაიზარდა, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების გადაადგილების გეოგრაფია. იქ სადაც წლების წინ ვერ ნახავდით საქართველოს მოქალაქეს, დღეს ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. მათ შორის შორეულ ქვეყნებშიც, ამიტომ ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით მიგვაჩნია, რომ ეს მიმართულება არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და ასე ვთქვათ, ბევრი კითხვა ისმის როგორც მედიის წარმომადგენლების მხრიდან, ისევე ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, რაზეც სტატისტიკას მეტყველებს, მაგალითად ბოლო 9 თვეში საკონსულო დეპარტამენტის ცხელხაზე შემოსულია 25,000 სატელეფონო ზარი. კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ძალიან რა თქმა უნდა, ძალიან მაღალია მოქალაქეების ინტერესი და შესაბამისად მედიის ინტერესიც. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ამ ყველა მიმართულებაზე, რაზეც საუბარია და მათ შორის საკონსულო მიმართულებაზე, ჩვენ განახლებული მედია ფორმატი გვექნება და გარდა იმ ტრადიციული ფორმებისა და მეთოდებისა, რითაც მედიასთან ურთიერთობდით, ხო ეს იყო ბრიფინგები, განცხადებები, კომენტარები და ასე შემდეგ. გავმართავთ საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს, სადაც აი ყველა კონკრეტული მიმართულებით მედიის წარმომადგენლებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ გაესმონ დეტალურ ინფორმაციას და დაგვისვათ. ბატონო ვლადიმერ, აუცილებლად, ან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ დეპარტამენტის ვებ პლატფორმაზე და მომხმარებლებს რა ონლაინ სერვისებს სთავაზობთ. ესეც ძალიან ხშირად მოთხოვნადიერი და აინტერესებს ალბათ ჩვენს მაყურებელსაც რა სერვისები შეიძლება მიიღონ. ეხლა იმ გამოწვევებს, რაც რეალურად მოყვება ზოგადად გადაადგილებას და ინტენსიფიკაციას ამ საკითხის, ბუნებრივია ჩვენც ადეკვატურად პასუხობთ. პირველი არის ის, რომ გადაადგილების გეოგრაფიასთან ერთად გაიზარდა დაფარვის არეალიც, ანუ ჩვენ ყველა კონტინენტზე და რეგიონში ვართ უკვე წარმოდგენილი. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რაც ჩვენ გვაქვს ამ გამოწვევებთან, ასე ვთქვათ, რასაც უპირისპირებთ, ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიები. იცით ალბათ, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ განვითარდა დაახლოებით იგივე სერვისები შეუძლიათ მოქალაქეებმა მიიღონ, რაც დაუშვათ ადგილზე საქართველოში იუსტიციის სახლებში. დისტანციური, ასე ვთქვათ, ჩაწერის პროგრამა, რომელიც ძალიან უმარტივებს ადამიანებს საქმეს, მათ შეუძლიათ დისტანციურად დადგნენ საკონსულო აღრიცხვაზე, მიიღონ სერვისები, თვითონ დაგეგმონ საკონსულოში ვიზიტი. და ვებგვერდი, რა თქმა უნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, აქ თქვენ საკონსულოს ოფიციალურ ვებგვერდზე ნახავთ ბევრ სასარგებლო ინფორმაციას და რჩევას, ანუ ქვეყნებმა ეგრეთ წოდებული travel advice, რასაც ქვია, ანუ სამგზავრო რჩევები, სად რომელი მიმართულებით, რომელ ქვეყანაში რა ფაქტორები იქნება გასათვალისწინებელი მისთვის, ვინც აპირებს გადაადგილებას. გარდა ამისა, 24 საათიანი სატელეფონო ცხელი ხაზი მუშაობს საკონსულო დეპარტამენტშიც და საელჩოებშიც, არის ოფიციალური იმეილი, რომელზეც ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, შეკითხვა შემოდის დღის განმავლობაში დაახლოებით 35-40 კითხვა შემოდის, რომელსაც პასუხი ეცემა. და სხვა, ასე ვთქვათ, ნოვაციები, მაგალითად ელექტრონული ვიზის პორტალი, ივიზა პორტალი, რომელთაც უკვე წელს დაახლოებით 25,000-მა უცხოელმა ისარგებლა, დისტანციურად ვიზის მიღება. კითხვა მექნებოდა, ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური კითხვა, რომ დაუბრუნდეთ უვიზო მიმოსვლას ევროპასთან. აი ზოგადად მოკლედ რომ შევაჯამოთ, სტატისტიკა როგორია, თქვათ, აი ესეთი ეგრეთ წოდებული შავი სიები და დადებით პოზიტიური სტატისტიკა როგორია ამ მიმართულებით. ესე იგი, ამ მოკლე პერიოდში დაახლოებით 9 მილიონმა ჩვენმა მოქალაქემ ისარგებლა ამ, ასე ვთქვათ, სიკეთეებით, რასაც ქვია.
თუმცა უნდა ითქვას, რომ გადაადგილების თავისუფლება, რომელიც ამ შეთანხმებამ მოგცა, თავის თავში მოიცავს ასევე პასუხისმგებლობასაც, თქვენი ეთერითაც და საერთოდ მედიაში გადის ვიდეო რგოლები, სადაც ძალიან მარტივად არის და კონკრეტულად ახსნილი, რა პასუხისმგებლობის მატარებელია თითოეული ჩვენგანი ევროპის ქვეყნებში გადაადგილების დროს. ამიტომ ეს აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს კონკრეტული ინდივიდის გადაადგილებას და ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ ბენეფიტებს, ეს ნიშნავს, ანუ ქვეყნის იმიჯს შესაბამისად მინდა რომ მოუწოდო ჩვენს მაყურებელს, რომ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მოეკიდონ აი ამ კონკრეტულ საკითხს. დიდი მადლობა, ძალიან დიდი ასევე უნდა დავაანონსოთ ის მინისტერიალი, რომელიც 2018 წლის ბოლოს გაიმართება, შეჯამდება წლის მთლიანი წელი საკონსულოს და ზოგადად ამბასადორიელი მინისტერიალი ბოდიში ხდით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა რომ დაგვითმევთ და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენთან ერთად შეგახსენებთ იყო საქართველოს საგარეო სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი ვლადიმერ კონსტანტინიდი. ჩვენ კი სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით, ძალიან მალე დავბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. დარჩით ჩვენთან, დროებით. მუსიკალური მეგაპროექტი საქართველოს ვარსკვლავი პირველ არხზე იწყება დიდი გზა წარმატებისკენ პროექტი რომელიც ნამდვილ ვარსკვლავს აჩუქებს ქვეყანას საქართველოს ვარსკვლავი ხალხის რჩეულია პირველს პირველი გამოავლენს პირველობისკენ გადადგი პირველი ნაბიჯი საქართველოს ვარსკვლავი საოცნებო საგზური ევროვიზიაზე მეგაპროექტი კონკურსანტების შერჩევას დედაქალაქიდან იწყებს თუ უკვე 16 წლის ხარ ჩვენ გელით შენ 27 ოქტომბერს 12 საათზე საქართველოს ვარსკვლავის დიდი შესარჩევი კონკურსი პირველ არხზე იწყება შეხვდი შენს ვარსკვლავს პირველზე. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ახლა კი ბიზნესის და ეკონომიკის რუბრიკის დროა და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო ვაჭრობაზე, საქართველოს ექსპორტის, იმპორტის და ტრანზიტულობის პოტენციალზე. რა მიმართულებითაც ბოლო დროს ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი და ანაკლის სპეციალური ეკონომიკური ზონა საკმაოდ დიდ აქტუალობას იძენს. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენთან განსაკუთრებული სტუმარი ბრძანდება ქალბატონი ქეთევან ბოჭორიშვილი, რომელიც ანაკლიას სიტის აღმასრულებელი დირექტორია. დილამშვიდობისა, მადლობა. მადლობა რომ მოხვედით. დილამშვიდობისა, კარგია. დილის დაწყება ესე რომ ვთქვათ ენერგიულად და სასიამოვნოდ. დიდი მადლობა ქეთევან. პირდაპირ შეკითხვებზე გადავარ. ანაკლის ღრმაწყლოვან პორტზე რო ვისაუბროთ, მის მნიშვნელობაზე, ეკონომიკურ ეფექტზე საქართველოში, საქართველოსთვის, მშპ-ში, მთლიან შიდა პროდუქტში, მის წილზე, დასაქმებაზე და ასე შემდეგ. რო შევაფასოთ ეკონომიკური ეფექტის მხრივ. მოხარული ვარ, რომ ვისაუბრო ასეთ მასშტაბურ პროექტზე, მინდა აღვნიშნო, რომ ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი და სპეციალური ეკონომიკური ზონა ეს არა მხოლოდ საქართველოს და ქვეყნის დონეზე არის მნიშვნელოვანი და მასშტაბური პროექტი, არამედ რეგიონის მნიშვნელობის პროექტი არის, რადგან ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი ქმნის შესაძლებლობებს როგორც საქართველოსთვის, ასევე რეგიონისათვის და ამიტომ მისი მნიშვნელობა ძალიან ბევრჯერ აღინიშნა სხვა ქვეყნებშიც და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა ხდება საიმედო პარტნიორი საერთაშორისო ქვეყნების მიმართ, რადგან თავაზობთ უკვე საიმედო ინფრასტრუქტურას, რომელიც უმნიშვნელოვანესია ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალისათვის. შეიძლება ქვეყანას ჰქონდეს ძალიან კარგი ლოკაცია, მაგრამ მიუხედავად ამისა იყოს ან ესე რომ ვთქვათ ტრანზიტული მატარებელი, ან ჩვეულებრივად იყოს ჩიხი. და შესაბამისად მნიშვნელოვანია ყველა იმ პრობლემის აღმოფხვრა, რომელიც ამ დაბრკოლებას იძენს და ჩემ ყაზახ კოლეგას დავესესხები, ესეთი ფრაზა მითხრა, ტვირთი არის როგორც წყალი, თუ პატარა ბარიერსაც შეუქმნი, ადვილად პოულობს სხვა გზებს, სხვა მარშრუტებს, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ
თუ გვინდა და სურვილი გვაქვს რომ იყოს სატრანზიტო პოტენციალის მქონე კორიდორი არ მარტო საქართველოს, აზერბაიჯანი, ყაზახეთთან ერთად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია რომ ერთიანად ვიმუშაოთ სტრატეგიაზე, რათა ყველა ის დაფრქოლება თუ გამოწვევა რაც არსებობს, გამოვასწოროთ. მინდა აღვნიშნო რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მნიშვნელობა პირველ რიგში და ძალიან ბევრს გვისაუბრია და არ დამეზარება კიდევ ერთხელ რომ ვთქვა, ეს არის ის რომ იქნება 16 მეტრის სიღრმის და უკვე საქართველოს შეძლებს დიდი გემების, ესა დაახლოებით რო აღვნიშნოთ 10,000 TEU-ს მოცულობის გემების მიღებას, დღევანდელი შესაძლებლობით ეს არის დაახლოებით 6-ჯერ 7-ჯერ მეტი, რაც რა თქმა უნდა პირველ რიგში გააიაფებს სატრანზიტო ხარჯებს და რაც უკვე ეს მცირე და საშუალო ბიზნესისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგან უკვე ავტომატურად მათი ესე რომ ვთქვათ საქმიანობა და იგივე იმპორტის თუ ექსპორტის მიმართულებით გაიაფთება, მაგრამ მეორე რაც ასევე ყველაზე მნიშვნელოვანია, პორტი თითქმის 99% წელიწადში შეუფერხებლად იმუშავებს, რადგან ეს იქნება უახლოესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი პორტი და არ აქვს მნიშვნელობა ამინც, ქარს, ტალღებს, ყველანაირ პირობებზე გათვლილი იქნება შესაბამისად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და უკვე რა თქმა უნდა აქ არის უდიდესი სინერგია თვითონ პორტის სპეციალური ეკონომიკის რკინიგზის ინტეგრაციაზე, რადგან ჩვენ გვინდა ისეთი ეკონომიკური ზონა შევქმნათ, ინდუსტრიული ზონა, სადაც იქნება აბსოლუტურად ინტეგრირებული როგორც ღრმაწლოვან პორტთან, ასევე რკინიგზასთან, სახმელეთო გადაზიდვებთან, შესაბამისად რომ არ იყოს ნაკლები ბიუროკრატია, გადაზიდვების კუთხით მოხდეს მხოლოდ ერთხელ პროცედურების გამარტივება და ერთმანეთთან დაკავშირება, რადგან ერთია მყარი ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელზეც უკვე არავინ არ საუბრობს, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ უახლოესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ინფრასტრუქტურა უნდა ქონდეს და მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასევე ბიზნეს ოპერაციები, რომელიც ასევე უნიშნულოვანესია, რომ ისე გაწერილი იყოს, რომ შეფერხება ოდნავი მაინც არ არსებობდეს. კეთილი, აუცილებლად უნდა კითხო კვლევაზე, რა თქმა უნდა, ამ პროექტის მასშტაბურობაზე ეჭვი აღარ გვეპარება ნამდვილად არავის და დარწმუნებული ვარ წინ უცხოდა მას გარემოზე მოქმედების კვლევა და ნაშრომი. ამაზეც ორი სიტყვით რო გვესაუბრო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ხშირად თუნდაც იცით რომ საინვესტიციო ხელშეკრულება კომპანიასთან 2016 წელს გაფორმდა და 2016 წლიდან 2017 წლის დეკემბრამდე, როდესაც კომპანიამ მშენებლობის ნებართვა აიღო, მინდა აღვნიშნო რომ თითქმის 100-ზე მეტი სხვადასხვა ტიპის კვლევა გაკეთდა. შევთანხმდეთ რომ ამ ადგილზე რა თქმა უნდა ბოლო ალბათ მინიმუმ 50 წელიწადში არანაირი კვლევა არ ყოფილა გაკეთებული, მათ შორის თუნდაც ალგების სიმძლავრე თუ სიმულაციები თუ გეოლოგია და სწორედ ამ კვლევებზე დაყრდნობით მომზადდა უკვე შესაბამისად პროექტი და შესაბამისად მოხდა მშენებლობის ნებართვის აღება. აქვე დავძენ რომ ჩვენ ვისარგებლეთ საერთაშორისო სტანდარტების, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების სტანდარტების მიხედვით და თუ თუნდაც გარემოზე მოქმედების დოკუმენტის შემუშავებას რაღაც გარკვეული დრო ჭირდებოდა ქართული კანონმდებლობის მიხედვით, ჩვენ გავითვალისწინეთ მაქსიმალური ესე რომ ვთქვათ სტანდარტი, უმაღლესი სტანდარტი, გამომდინარე აქედან რა თქმა უნდა ცოტა უფრო მეტი დროც დაიხარჯა და ფინანსური რესურსიც, თუმცა მინდა აღვნიშნო რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტი და სპეციალური ეკონომიკური ზონა ეს იქნება საერთაშორისო პროექტი, ამიტომ ყველანაირი საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით მოხდა თუნდაც იგივე გარემოზამოქმედების თუ სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით ძალიან ბევრი მიმართულება. აი ზუსტად საერთაშორისო ჭრილში რო გამიხედო, მე მახსოვს რამოდენიმე წლის წინ მიმყოფებოდი ერთ-ერთ სამთავრობო დელეგაციასთან ერთად იაპონიაში, სადაც შეხვედრები იყო საკმაოდ მაღალი რანგის და შევხვდით დიდ კორპორაციებს და ორგანიზაციებს, სადაც ერთადერთი სასაუბრო ენა ეს იყო საქართველოს როგორც სატრანზიტო დერეფანი ევროპის დიდ ბაზარზე, მაშინ ახალი ხელმოწერილი იყო ევროპასთან თავისუფლებული ვაჭრობის შეთანხმება. აი ამ ჭრილში როგორ ხდება ვთქვათ ამ პორტის შესახებ ინფორმაციის მიწვენა სხვადასხვა ინვესტორებს? ძალიან კარგი შეკითხვა არის და მინდა აღვნიშნო, რომ პირველ რიგში ანაკლია ემსახურება, ეს არ არის მარტო საქართველოზე მორგებული პროექტი და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ეს არის კარიბჭე ევროპასა და პირველ რიგში კავკასიას შორის, ეს არის დაახლოებით 17 მილიონი მოსახლეობა და 100 მილიარდის ეკონომიკა. ეს არის რეალურად კარიბჭე ევროპასა და ცენტრალურ აზიის ქვეყნებს შორის და ასევე ირანიც მინდა აღვნიშნო, დამოკიდებულია რა თქმა უნდა სანქციებზე და კონტრასანქციებზე, როგორც მიდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წვდომა საქართველოსთან ერთ-ერთი უმოკლესი არის. ეს არის დამატებით 157 მილიონის მოსახლეობა და თითქმის 800 მილიარდის ეკონომიკა. სწორედ ჩვენ კომპანიებს რას ვთავაზობთ, რომ საქართველოს გამოიყენოს. პირველ რიგში შეიძლება ის იყოს დასაწყობება,
ინფორმაციური მეურნეობა ამ ბაზრებისათვის, ეს არის პირდაპირ ესე რომ ვთქვათ, ეფექტურობა თუნდაც ნებისმიერი საერთაშორისო კომპანიებისათვის, ასევე უკვე შემდეგ ეს აქ შეიძლება მოხდეს აწყობა, სხვადასხვა ტიპის დამატებითი ღირებულება, სადაც ყველაზე მეტად იქნება სამუშაო ადგილები და ჩვენთვის ზუსტად ესეც არის მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ უბრალოდ ტვირთი გავატაროთ, ტვირთის გადამუშავება აქ მოხდეს, შეფუთვა, სორტირება, აწყობა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა წარმოება. წარმოებაზეც აქცენტს ვაკეთებთ, რადგან ჩვენ გვთვლით და უკვე საერთაშორისო კომპანიებს ვთავაზობთ იმ საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეკრულების გამოყენებას, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს უკვე იაპონიის შემდეგ, იმ ვიზიტის შემდეგ, ჩინეთის დაგვემატა და ჰონკონგის დაგვემატა, უკვე საქართველოს რეალურად შეუძლია გახდეს გლობალური მოთამაშე. და ამ შემთხვევაში ანაკლის ღრმაწლოვან პორტს აქვს უდიდესი მნიშვნელოვანი როგორც თვითონ პორტს და ასევე მის მიმდებარე ტერიტორიას როგორც ინდუსტრიული უძრავი ქონების კუთხით. ინდუსტრიული ეკონომიკური ზონა რო განვმარტოთ, რას ნიშნავს და თქვა გასაგებელი შეუძლია საქართველოს მოიტანოს და ადგილობრივ მოსახლეობაზეც რო ვისაუბროთ, თქვა ეკონომიკური მიმართულებით რა განვითარება შეიძლება რეგიონში. დააღნიშნე რომ ინდუსტრიული ზონა ეს არ არის უბრალოდ ესე რომ ვთქვათ შემოფარგლული ტერიტორია, ჩვენ ძალიან ბევრი ინდუსტრიული ზონები შევისწავლეთ, სპეციალური ეკონომიკური ზონები შევისწავლეთ მსოფლიოში. მინდა აღვნიშნე რომ პირველ რიგში სინერგია, ერთ-ერთი კორეა იყო, იორდანია იყო, დუბაი იყო, ძალიან მსოფლიოში ძალიან ბევრია ინდუსტრიული ზონები, თუმცა წარმატებული ძალიან ცოტა არის და სწორედ ჩვენი მიზანიც იყო რომ რა არის პირველ რიგში წარმატების მიზანი, ამ პირიქით შეცდომების მიზანი, იმიტომ რომ ეს მსგავსი ანაკლიაში რომ არ დაუშვათ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნე რომ საქართველოში სამწუხაროდ ინდუსტრიული უძრავი ქონება არ განვითარებულა. სამწუხაროდ თითოეულ მეწარმეს უწევს თავისით მოძებნოს მიწა, შემდეგ მიიყვანოს ინფრასტრუქტურა, იქ დენი დააერთოს. როდესაც უკვე თანამედროვე ესე რომ ვთქვათ მსოფლიოში ჩვეულებრივად არსებობს ინდუსტრიული უძრავი ქონების განვითარებელი, რომელიც აწესრიგებს რა თქმა უნდა პირველ რიგში მიწებს, შემდეგ უკვე თავაზობს ესე რომ ვთქვათ ლოჯისტიკურ კომპანიებს თუ მწარმოებელ კომპანიებს, აბსოლუტურად ესე რომ ვთქვათ ერთი ფანჯრის პრინციპით თავიდან ბოლომდე მომსახურებას და ხშირ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული pre-built facilities, რაც ნიშნავს რომ წინასწარ შეიძლება აშენებულ შენობებსაც თავაზობს. რაც რა თქმა უნდა, როდესაც უცხოელი კომპანია განსაკუთრებით ჩამოდის ქვეყანაში, მან არ იცის ეს ბიუროკრატია თავიდან ბოლომდე. ხო, რატომ უნდა მისი პროფესია არ არის რომ ირბინოს და ნებართვები აიღოს. მისი საქმე და პროფესიონალი არის მართვა, ოპერირება, ხო? სწორედ აი ჩვენ აი ამ სერვისებს, საერთაშორისო დონის სერვისებს, რაც ხელს უწყობს წარმოების და ლოგისტიკის ინდუსტრიების განვითარებას, სწორედ აი ამას შევთავაზებთ. რა თქმა უნდა, კიდე ერთ წუთად დავძენ, ინტეგრირება არის მნიშვნელოვანი, შეიძლება გვერდზე იყოს ზუსტად ზონა, მაგრამ ინტეგრირებული არ იყოს და ეს არის პირველი ამოცანა და რა თქმა უნდა ყველანაირად ინტეგრირებული იყოს ერთმანეთში და მესამე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დამატებითი სერვისების მიწოდება, რაც სინერგიას ქმნის, კლასტერული ბიზნესის განვითარებას ხელს უწყობს და უკვე ერთმანეთს თუ იქ არის რაღაც ერთი ინდუსტრია, იმ ინდუსტრიას მეორე ინდუსტრია ჭირდება და რა თქმა უნდა ეს გადადინების ეფექტი, რომ ერთად ერთ ზონაში არიან თავმოყრილი თავისი სერვისებით, რა თქმა უნდა ძალიან დიდი გავწყვიტოთ არის არასდროს არ ყოფნის მომდრო ძალიან საინტერესო რესპონდენტების ბრძანდებით და დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ დარწმუნებულად კიდევ შევხვდებით ჩვენთან შეგახსენებთ იყო ანაკლის სითის აღმასრულებელი დირექტორი კალბატონი ქეთევან ბოჭორიშვილი ახლა კი დრო შევისვენოთ ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით დროებით ინგლისელი ანალიტიკოსი და საერთაშორისო მრჩეველი ჩარლზ ლანდრი მსოფლიოში ცნობილი შემოქმედებითი ქალაქის კონცეფციის პოპულარიზაციისთვის გახდა. ლანდრი მრავალ ურბანულ ინოვაციას ხელმძღვანელობდა. მისი მეცნიერული და პრაქტიკული მცდელობები ინტერკულტურული ქალაქის განვითარების კონცეფციას, მისი ფსიქოლოგიის კვლევას, შემოქმედებით პოტენციალსა და სტრატეგიულ დაგეგმარებას ეხება. კრეატიული ქალაქის კონცეფციის განსავითარებლად მთავარი წინაპირობა გახსნილობა და ღიაობაა. სიახლეების მიმართ უფრო ღია უნდა ვიყოთ, ვიდრე ჩაკეტილი. თუ არ იქნებით გახსნილები, არაფერი ის, რასაც მე ვამბობ, არ მოხდება. შემოქმედებითი ქალაქი მისი განსაზღვრებით არის ადგილი, რომელიც ადამიანებს წარმოსახვის უნარის მაქსიმალურად გამოყენების შესაძლებლობას აძლევს, სადაც თითოეული ადამიანი ფიქრის, დაგეგმარების, მოქმედებისა და პრობლემების გადაჭრის დროს საკუთარ ფანტაზიას ეყრდნობა. ურბანისტმა მსოფლიო ქალაქების გამოცდილებაზე და თბილისის დღევანდელ პრობლემებზეც ისაუბრა.
თავარი პრობლემა იმაშია, რომ უამრავი ქალაქი მანქანებზეა მორგებული. ჩვენ ვიცით, რომ მეტი საზოგადოებრივი ტრანსპორტი გჭირდება. ნათელია, რომ მეტროს, ტრამვაისა და სხვა ტრანსპორტის ხაზებზე უნდა ვიმუშაოთ, რომ ქალაქი ფეხით მოსვიარულეებს მოვარგოთ. მეორე გზაა ველოსიპედის პოპულარიზაცია. მართალია თქვენ იგივე პრობლემა გაქვთ, რაც ლისაბონს, მაგრამ ახლა ლისაბონში ველოსიპედი უფასოა და მოტორიზებული, რომ გორაკებზე იაროს. ქალაქი როგორც კომპლექსური ორგანიზმი მისი ინტერესის მთავარი სფეროა. სწორედ ამიტომ შემოქმედებითი ეკონომიკა მისი კვლევების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. შემოქმედებითი ეკონომიკა დღეს მსოფლიოში პოპულარული მიმდინარეობაა, რომელიც კულტურული რესურსების მნიშვნელობას ამტკიცებს. თანამედროვე სამყაროში ეკონომიკა გაზიარების პრინციპზეა აწყობილი. ეს არის ეკონომიკა, სადაც 1+1 უდრის 3-ს. ეს სისტემა ძალიან რთული იქნება იმ ადამიანებისთვის, ვინც რთულ პერიოდში გაიზარდა. ქვეყნებში, სადაც სოციალური კაპიტალი დაბალია. მაგრამ ამ სისტემის ამუშავების ერთადერთი გზა მისი პრაქტიკაში დამკვიდრებაა. ინგლისელი ანალიტიკოსის მეცნიერული კვლევები და პრაქტიკული რჩევები ქალაქის დაგეგმარების სტრატეგიის შემუშავებაში ევროპის 25 ქალაქმა გაითვალისწინა. თბილისის მსგავს ქალაქში ალტერნატიული საკვანძო ადგილებია საჭირო. ყველაფერი ერთ ადგილას არ უნდა იყოს, რომ ხალხს ამდენი გადაადგილება არ სჭირდებოდეს. დეცენტრალიზაციაა საჭირო. უფრო მეტი განვითარებული ადგილი გჭირდებათ. ამ პრინციპით ქალაქში მოძრაობა განვითარდება. დღეს სამშაბათია და სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ გიორგი კეკელიძე მისი ძალიან საინტერესო რუბრიკით და ძალიან საინტერესო სტუმრით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მივესალმებით ჩვენს სტუმარს. მე ვიტყოდი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე დიდ მეცნიერს ბატონ ზურაბ კიკნაძეს, რომელიც მაქვს პატივი და ჩემი მეგობარიც არის, ჩემი ლექტორიც არის და სხვა შორის ჩემი სადოქტორო თემის ხელმძღვანელიც, ასე რომ რაღაც აზრით შინაურული საუბარიც გვაქვს, მაგრამ გვაქვს თემაზე, რომელიც რეალურად არ გულისხმობს ბატონი ზურაბის სპეციალიზაციას, თუმცა მას შესანიშნავი ესი აქვს აი ამ ყველაფერზე, გულისხმობ ბუკინისტებს. ბუკინისტებში ყველანი ყოფილხართ, სხვა მიზეზის გამო, იგულისხმება ცხადე ერთი საერთო მიზეზი, წიგნი, მაგრამ ხანდახან თქვათ რაღაც სახელმძღვანელოს ვეძებდით, ხანდახან იშვიათ წიგნს ვეძებდით, ხანდახან უბრალოდ რაღაც კულტურის შემჩნევა გვინდოდა, რომელიც შეიძლება ნელ-ნელა იკარგებოდეს კიდეც და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ სანამ ამ თემაზე საუბარს დავიწყებდით, გვაქვს საინტერესო ისტორია. ერთ-ერთი პირველი ბუკინისტი კაცი იყო სოსიკო მერკვილაძე, რომელიც ამავდროულად გახლდათ აკაკი წერეთლის ფინანსების აპეკუნი, რა ძალიან მძიმე საქმე იყო აკაკი წერეთლის პერსონიდან გამომდინარე და არც ისე რთული საქმეა ამავდროულად ძველი წიგნების მოგროვება, სწორედ მის თამომავალს გაესაუბრა ჩვენი ჟურნალისტი და ამავდროულად სხვა დანარჩენ ბუკინისტებშიც შეიარა და შეავლო თვალე, ასე რომ შეგვიძლია ჯერ ნახოთ ეს სიუჟეტი. ნახოთ. ეს არის არჩილ ჯორჯაძის ქუჩა, ძველად წმინდა გიორგის ქუჩა, რომელიც მე-19 საუკუნის თბილისში ბუკინისტების ძირითადი თავშეყრის ადგილი იყო. ჯორჯაძის 5 ნომერში კი სწორედ იმ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვდგავართ, სოსიკო მერკვილაძის ცნობილი წიგნების მაღაზია სახელწოდებით სოდნა იყო განთავსებული. სწორედ ამ ადგილას, ამ მაღაზიაში საქართველოს ინტელიგენციის დიდი ნაწილი ყოველდღიურად იყრიდა თავს. ეს წიგნების მაღაზია ცოდნის პირველი ფოტოა, რომელიც 1902 წლით თარიღდება. ფოტოზე მისი მეპატრონე სოსიკო მერკვილაძე ევროპულ სამოსში აღბეჭდილი. სოსიკო მერკვილაძე პუბლიცისტი და ფოლკლორისტი, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წევრი იყო, რომელიც წიგნების საკუთარი მაღაზიის და გამომცემლობის დაარსებაზე ოცნებობდა. ბებია იაპონელი ყავდა, სწორედ იაპონელი ნათესავების დახმარებით სოსიკო მერკვილაძემ თბილისში ჯერ იაპონური მაღაზია, საკმარისი თანხის დაგროვების შემდეგ კი ერთ-ერთი პირველი წიგნის მაღაზია გახსნა დედაქალაქში. ცოდნა მე-19 საუკუნის ერთგვარ ლიტერატურულ სალონად და საგანმანათლებლო დაწესებულებად იქცა. ამ მაღაზიაში პირველად წაიკითხა აკაკი წერეთელმა
თავისი ნათელა ამ მაღაზიაში. პირველად იმღერა ნიკოს სულხანიშვილმა რომანსი დაიგვიანეს. და აკაკი წერეთელმა პირველად გამოხატა სურვილი, რომ მისი ისტორიული დრამის მიხედვით ნიკოს სულხანიშვილს ოპერა შეექმნა. სწორედ აქ იაკობ გოგებაშვილმა კედლიდან ჩამოხსნა სოსიკო მერკვილაძის შვილის ფოტო, მაშინ ის ძალიან პატარა იყო და განათავსა დედაენის 27 გამოცემაში. ეს სოსიკო მერკვილაძის ჩვენამდე მოღწეული უნიკალური კადრებია. ქართველი პუბლიცისტი შავი ქუდით და ხელში ქოლგით მის მეგობარს აკაკი წერეთელს რაჭა-ლეჩხუმში მოგზაურობისას ახლდა. ეს კი ცნობილი მაღაზიიდან შემორჩენილი წიგნებია, რომელსაც სოსიკო მერკვილაძის შთამომავლობა დღემდე ინახავს. ილია ჭავჭავაძის მიერ თარგმნილი მეფელირი, აკაკი წერეთლის კრებული, რომელიც 1898 წელს გამოიცა. მე-19 საუკუნის იაპონია, რომ ხარისხით და ტექნოლოგიით ძალიან განვითარებული იყო, ამას იაპონური ალბომიც მოწმობს. ალბომის დათვალიერებისას შეგიძლიათ ნახოთ, როგორ გამოიყურებოდნენ იაპონელები ძველად ტრადიციულ სამოსში. ამ მაღაზიაში იყო ქართველი უცხოელი ავტორების უნიკალური ნიმუშებით სავსე. ეს ყველაფერი არის ძალიან ძველი, მაქსიმალურად რესტავრირებული და რაც მთავარია, თქვენი საშუალებით იხილავს პირველად დღის სინათლეს. ნაბეჭდი წიგნების ისტორია თბილისში მე-17 საუკუნიდან იწყება, როდესაც ქალაქში პირველი წიგნები, მათ შორის 1629 წელს რომში დაბეჭდილი ქართული წიგნები შემოვიდა. მე-17 საუკუნის დასაწყისში კი გაჩნდა სტამბა. მე-19 საუკუნის 60-70-იან წლებში კი გაიხსნა ბუკინისტური მაღაზიები და თბილისში პირველი ქუჩის მოვაჭრეებიც გამოჩნდნენ, რომლებიც ერევნის მოედანზე, სოლოლაკში სხვადასხვა ავტორის გვარებს მჭექარე ხმით გაიძახდნენ და მყიდველებს იზიდავდნენ. საბჭოთა პერიოდში უკვე 1921 წლის მერე აკრძალული იყო ბუკინისტური მაღაზია, იმიტომ რომ ყველაფერი იყო სახელმწიფოს ხელში და სახელმწიფოს არ სურდა რომ ვინმეს გაეყიდა ძველი წიგნები, იმიტომ რომ ეს ძველი წიგნები იყო სხვა იდეოლოგიის მატარებელი. ბუკინისტიც უნდა ყოფილიყო იდეურად მომზადებული პირი, რომელიც ამ მაღაზიაში არ მიიღებდა ტროცკის, ბუხალინის, თქვათ ბერიას და ასე შემდეგ მიხეილ ჯავახიშვილის, რობაქიძის გამოცემებს. სანდრო ლომინაძის ბუკინისტური მაღაზია 5 წლის წინ გაიხსნა. მის ადგილმდებარეობას სიმბოლური დატვირთვას აქვს. სანდრო ლომინაძემ მაღაზია იმ შენობაში გახსნა, სადაც მიტროფანე ლაღიძე ცხოვრობდა. ჯერ კიდე როცა ლაღიძე დასახლდა, მაშინ განიხილებოდა, თქვათ, და მოიფიქრეს ეგეთი ფორმა, რომ დაებეჭდათ გრიგორ ლობაქიძის წიგნი აკაკიზე, თან ლაპარაკია იმ წერალზე, რომელიც მერე იყო რეპრესირებული. და პერმა ეს ვინც გარისკარტა შეინახა, იმას შეიძლება უსიამოვნება ქონოდა 30-იან წლებში და ძალიან სერიოზული პრობლემა 40 ომის პერიოდში. სანდრო ლომინაძის თქმით, წლების განმავლობაში მათ პროფესიაში მნიშვნელოვნად არაფერი შეცვლილა. თუმცა დღეს იშვიათ ქართულ გამოცემებს ხშირად უცხოელები ყიდულობენ და უნიკალური წიგნები არსებობას სხვა ქვეყნებში, საქართველოსგან შორს განაგრძობენ. სურვილი ყოველთვის არის ის, რომ მოსახლეობის რაღაცა ნაწილი გაუფრთხილდეს ამ თავის საუნჯეს, და ამით შეინარჩუნოს თავისი ისტორია. დავბრუნდით სტუდიაში წარსულიდან, მაგრამ ისევ წარსულს უნდა მიუბრუნდეთ, რომელიც შეიძლება არც იყოს მთლად წარსული, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, დღეს კიდევ შემორჩენილია ბუკინისტები, მაგრამ ისინი გაცილებით ბევრნი იყვნენ თქვენს დროს და თქვენი სრულიად შესანიშნავი ესე ბუკინისტებზე არის ერთგვარი არა მხოლოდ შეხსენება, არამედ მოწოდება იმისა, რომ რაღაცა არის, რომელიც უნდა შენარჩუნდეს. რაღაც არის, რომელიც უნდა გულისხმობდეს გაგრძელებას მიუხედავად მისი სიძველისა. რატომ გაინტერესებთ თქვენ დღესაც ბუკინისტი როგორც ფენომენი? თავისთავად ეს წიგნთან არის დაკავშირებული და ჩვენ ცხოვრობთ წიგნის ცივილიზაციაში. კი, რა თქმა უნდა, დიდი მეტოქე ყავს წიგნს ამ ინტერნეტის სახით. ამაზეც ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, ამაზეც ვილაპარაკეთ, მაგრამ წიგნი მაინც ცოცხლობს და აი ეს მე მგონი, ახლა რაც ვიხილეთ ახლა კადრებში, ეს ახალგაზრდა კაცი ბუკინისტი,
მე მომაგონა რაღაცა მე არ ყოფილა რა თქმა უნდა მომსწრე ესენის სანაპიროზე რო ბუკინისტები და იმ მომაგონა ის ხალხი ისინი რომლებიც მართლაც აი ესე სიყვარულით ეკიდებიან წიგნებს წიგნი უყვარს მას და ამიტომ ეს პროფესია აირჩია რა თქმა უნდა და მე არ მეგონა თუ თბილისში იყო ესეთი ბუკინისტი მართალი გითხრა დავშორდი ბუკინისტს იმიტომ რომ როდესაც მე უნივერსიტეტში სწავლობდი მაშინ წიგნი ძნელი მისაწვდომი იყო რამდენიმე ბუკინისტური მაღაზია არსებობდა და კვირაში ერთხელ ივსებოდა ეს წიგნები რის ხარჯზე რეპრესირებული პროფესორების ხარჯზე პერიოდულად მათი ქრუები ან მათი ოჯახის წევრები გაყიდიდნენ ამაზე ესე ამას შემყიდულობდით და არსებობდნენ ადამიანები და ტრაგედიად არ მეგვეშა შეიძლება დიდი სიხარულით ვეგებებოდით ამას ყველაფერს ხო რამდენიმე მაღაზია იყო რამდენიმეც არა ერთი მაღაზია იყო ვერაზე სადაც მუშაობდა ეს შესანიშნავი ბუკინისტი რომელსაც კარგი განათლება ჰქონდა პეტერბურგში მიღებული სომეხი იყო ის კაცი მათემატიკას ასწავლიდა და სხვა შორის რაჭაში ონში გიმნაზია იყო შესანიშნავი და ონის გიმნაზიის წიგნები ჩვენ ოჯახში და ჩემი ონელია და იქიდან გიმნაზიის წიგნები იყო და შემდეგ ეს ბუკინისტურ მაღაზიებში გადავიდა ყველაფერი და ის კაცი იყო არა მხოლოდ ბუკინის წიგნის გამყიდველი, მრჩეველიც იყო. როდესაც მე დამჭირდებოდა რაიმე თემაზე წიგნი, აი ამადა ამ დღეს მოდიდა, მომიტანდა ამ წიგნებს. ზოგს დაიწუნებდა, არა ის არ წაიკითხო, მე უკეთეს გიშოვი. აი ასეთი იყო. რაღაც ტიპის მკითხველები არსებობდნენ ალბათ, მათ შორის თქვენს თაობაში, რომლებიც ერთგვარ კარგი გაგებით კასტად იყო ჩამოყალიბებული, მე სხვებისგანაც მომისმენია მონათხრობი, რომლებიც რაღაც დღეებში დადიოდნენ და ზუსტად იცოდნენ, რომ აი აქ ელოდათ მათ ისეთი წიგნები, რომელსაც ჩვეულებრივ წიგნის მაღაზიაში ვერ შეხვდება. კი, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველა სახელმწიფო მაღაზია იყო ესა და ემორჩილებოდა სახელმწიფოს წესს. მაგრამ მქონდა თავისი სარდაფიც. ხო, ახლა მეტი თავისუფლებაა ცხადია. და იქ სხვა შორის იმ მაღაზიებში ახალი გამოცემული წიგნები არ იყო. ის წიგნები იყო, რომელიც იშვიათობა იყო და მაგალითად მე მახსოვს 1945 წლის გალაქტიონის ლექსების გამოცემა, აი საუკეთესო გამოცემა იყო მაშინ. მთელი შემოქმედება აქ იყო მოქცეული და ის იყიდებოდა ხოლმე. 100 ლარი ღირდა. 100 მანეთი ლაგზედა 100 მანეთი ღირდა 100 მანეთიან წიგნს ვეძახდით იმას ეს უკვე ბუკინისტური იყო ეს 45 წელში გამოცემული წიგნი 10-20 წლის შემდეგ ბუკინისტური ხდებოდა იმიტომ რომ მეორე გამოცემა ის არ არსებობდა ბეჭდური წიგნი როგორც ფენომენი თქვენს თქვით გარკვეულწილად მე ვერ ვიტყოდი რომ საფრთხეშია, მაგრამ რაღაც ტიპის კონკურენციას განიცდის ელექტრონულ წიგნთან დაკავშირებით. საქმე ის გახლავთ, რომ თვისობრივი თვალსაზრისით აქ ძალიან ძნელია ცვლილების დაძებნა, იმიტომ რომ მაგალითად ლეკვი ლომისას სწორია ძუ იყოს თუნდა სხვადია, რაფსოდულადაც, მანამდე ასეთი იყო ლიტერატურა, თქვენ შესანიშნავად იცით, ბეჭდურადაც და ელექტრონულადაც არის ერთნაირი. რა არის ის განმასხვავებელი, რომელიც ამ შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს ბეჭდურ წიგნს ელექტრონულ წიგნთან და რა არის ის მაგია, რომელიც შეიძლება ჩვენ ისევ ვტოვებდეს ბეჭდურით? მე ვფიქრობ, რომ წიგნი არის ხელოვნების ნიმუში. ეს არტეფაქტია, რომელიც არა მხოლოდ ინფორმაციას ინახავს, აი და ლეკვირემისას სწორედ. ეს ყველგან შეიძლება წავიგითოთ და მოვისმინოთ, მაგრამ წიგნი თავისთავად ეს არის ხელოვნების ნიმუში, რომელიც უფრო და უფრო მეტად ღირებული ხდება, აი როდესაც ინტერნეტი შემოტევები. ინტერნეტში შეიძლება ჩვენ წიგნი ვნახოთ, ინფორმაციულად გავესწროთ, მაგრამ მისი კითხვის დროს არ გვაქვს შეგნება იმისა, რომ ჩვენ წიგნს ვკითხულობთ. ანუ განივთება ხდება. წიგნი ხელში უნდა გეჭიროს, რა თქმა უნდა. რაღაც მაგალითად, ჩემი აზრით ასეა, რომ აქ წიგნები, რომელსაც მე არასოდეს არ წავიკითხავ, მაგრამ მე ვიცი, რომ ამ წიგნში რაღაც წერია ისეთი, რომელიც ვიღაცა სჭირდება. ეს არაცნობიერად ესე ქვეშესნელად გადმოდის ის შინაარსი თითქოს ჩემში. შეიძლება ერთი გვერდი წავიკითხო და მეტი აღარ დამჭირდება. ანუ როცა ის ცალკე აღებული საგანია, თქვენთვის უფრო მნიშვნელობს ვიდრე ვთქვათ რაღაც ერთი ელექტრონულ სივრცეში. არის ასეთი გამოცდილებაც არის ასეთი, რომ ზოგიერთი ნაწარმოები მხოლოდ და მხოლოდ აი ამ გამოცემაში შეიძლება წაიკითხოს კაცმა. მაგალითად დოსტოევსკის წიგნები ძველ გამოცემებში.
საბჭოთა გამოცემებში ბევრი რამე იყო ამოღებული, აშმაკების ბესის ამოღებული იყო, ხო და უკნისტი მირჩევდა რომ აი ეს წაიკითხო. კი, გამსახურდია თუ არის მოტაცებიდანაც ამოღებული იყო სცენები და ძალიან ბევრი სცენა იყო ამოღებული. წიგნს ეს თვისება აქვს, რომ ის ცალკე აღებული არტეფაქტია მართლა. საგანია ხო? ელექტრონულ წიგნში ჩვენ შეგვიძლია ეს მარტივად ჩავამატოთ და გამოვაკლოთ. მაგრამ ოდესმე შეიძლება დადგეს დრო, როდესაც ესეც შეიცვლება და ვიღაცა შეიძლება Kindle-ის სუნიც მოენატროს და ამაზეც კი დაწეროს. აი ახლა მე ვფიქრობ, რომ მაინც რჩება წიგნი, იმიტომ რომ მაღაზიებში ბევრი ხალხია უკრებებზე. იხსნება ახალი მაღაზიები, არა მარტო ჩვენში, უცხოეთში, ყველგან უზარმაზარი მაღაზიებია. ერთხელ მიწვეული ვიყავი საფრანგეთში, ბელგიაში უკაცრავად, ერთი ნაცნობი ყავდა, მე და გახსნა რელიგიური წიგნის მაღაზია, უზარმაზარი. არსებობს, მაგრამ ვერც უარყოფთ, რომ არსებობს მეორე დიდი ფენომენი, რომელსაც ელექტრონული წიგნები ქვია და მოდი ვთქვათ ასე, რომ თუ კი ვინმე მაინც და მაინც გაურბის და რაღაც შიშიათ ბეჭდური წიგნის, ოღონდ იკითხოს და იკითხოს ელექტრონულადაც. ეს ინფორმაციულად კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ბატონო ზურაბ, ერთ კითხვით შემოგერთებით თუ პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენთვის პატივია თქვენი მასპინძლობა. სტამბას რო დაუბრუნდეთ, რომელი რა დროით თარიღდება პირველი სტამბა, წიგნის სტამბა საქართველოში და მე უბრალოდ გუშინ რომ ამ ინფორმაციას ვეცნობოდი, გამახსენდა ევსტატე კერესელიძე, რომელიც შემდეგ წმინდანად იყო შერაცხული და ასევე მაქსიმე შარაძე, რომლებმაც 1890 წლიდან ილია ჭავჭავაძის დახმარებით სხვადასხვა სტამბა გახსნეს და ათონის მთიდან გადმოწერილ წიგნებს გამოსცემდნენ. თქვენი ინფორმაციით აი ამ დროისთვის თქვათ რამდენად ხდებოდა სტამბებში თეოლოგიური მიმართულებებით წიგნების ბეჭდვა, ამ თემაზე რო ანუ ძველ სტამბებში რამდენად თქვათ ბეჭდავდნენ თეოლოგიურ გამოცემებს, თქვენ ხართ ბიბლიოლოგიც ამავდროულად და ბუნებრივია. დიახ, მათ შორის. არ ვიცი, მაგას ვერ გეტყვი, ბეჭდავდნენ ალბათ, იბეჭდებოდა. თქვენ არ მიგიწვდებოდათ ხელი ამას. ნაკლებად. და მე მინდა ერთი რაღაც კითხოთ, რომელიც არ ეხება მაინდა-მაინც ჩვენს თემას, მაგრამ გარკვეულწილად ეხება კიდეც. თქვენ ძალიან ხშირად ხართ უკვე რეგიონებში და თბილისში გაცილებით ნაკლებად, ხან თქვათ რაჭაში ხართ, ხან იმერეთში, ხან კახეთში. როგორი არის ზურაბ კიკნაძის დღევანდელი ცხოვრების სტილი? რას გულისხმობს და რაზე მუშაობს? რა ვიცი, ბევრ რამეზე მუშაობ პარალელურად. როცა თბილისში ვერ ვახერხებ, გავდივარ პროვინციაში, საბედნიეროდ მაქვს სახლი კახეთის ერთ-ერთ სოფელში და იქ შემიძლია განმარტოვ და იქ სტუმრები ჩამოდიან და ძალიან კარგი ატმოსფეროა. ომში დავდივარ, ბედულეთია ჩემი და უნდა გითხრათ სამწუხაროდ მაღაზია არ არის ომში, წიგნის მაღაზია არ არის. იყო წიგნის მაღაზია, ორი მაღაზია იყო. დღეს ერთიც არ არის და იქ ამბობენ რომ არ არის მოთხოვნილება წიგნზე და როდესაც წიგნი არ არის მოთხოვნილებაც არ არის, ხომ სწორია. მაგალითად აი საბუე ხომ იცით? პატარა სოფელია. ორი მაღაზია იყო. იქ ისეთი წიგნები ვიყიდე, რომელიც დღემდე მიკვრის, როგორ მოხდა იქ წიგნი. ჯეიმს ჯოინსის ულისე იყო ვიყიდე კიდე აღარ მახსოვს რაღაც ამასინად ნახე ეწერა წამიწერია საბუეში ამადამ წელს. მოგლედ ერთად უნდა ვიზრუნოთ ონში წიგნის მაღაზიის გახსნაზე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მე დარწმუნებული ვარ რომ კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ იმ თემებზე, რა თემებით შემთხვევაშიც და თქვენთვისაც და მაყურებლისთვისაც არის. წიგნის მიმართ ყოველთვის იქნება ინტერესი და მაგას არანაირი საშიშროება არ ემუქრება, ისიც მოწმობს რომ დღესდღეობით ძალიან მომრავლდა წიგნის მაღაზიებიც და ასევე ლიტერატურული კაფეებიც. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, გიორგი. გავიგოთ კრისტიანო რონალდუს უყვარს თუ არა წიგნები ბუკინის სტუდიაში. გადავიდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგესალმებით თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც და პირველ რიგში ვისაუბროთ ჭიდაობაზე მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელზეც სამწუხაროდ გუშინ კარგად ვერ იასპარეზეს ნამდვილად ქართველმა მოჭიდავეებმა. ორი მოჭიდავე ყავდა ჩვენ ნახევარფინალში და ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოახერხა შემდეგ უკვე ფინალურ ეტაპზე გადასვლა. ერთ-ერთი მათგანი იყო ზურაბ იაკობაშვილი, მოქმედი მსოფლიოს ჩემპიონი, რომელიც ნახევარფინალში დამარცხდა გაზი მაგომედოვთან, და თავიდან მას ჰქონდა უპირატესობა პირველი პერიოდი მან 1-0 მოიგო, შემდეგ პასიურობისთვის ის თავად გააფრთხილეს და ანგარიში გაათანაბრა რუსმა სპორტსმენმა. 3 წამი რჩებოდა ბრძოლის დასრულებამდე, როდესაც რუსმა სპორტსმენმა პირველად მოახერხა ილეთის შესრულება, 2 ქულა იყო და საბოლოო ჯამში ზურაბი დამარცხდა ანგარიშით 3-1. რა თქმა უნდა, ბრინჯაოს მედალისთვის იჭირავებს ის დღეს, მაგრამ
მოქმედი მსოფლიო ჩემპიონისთვის მაინც იმედგაცრუება იქნება, რომ ფინალში ჭიდაობა ვერ მოახერხა. ასევე დამარცხდა ელიზბარ როდიკაძე, რომელიც ასევე რუს სპორტსმენს აბდულრაშიდ სადულაევს ეჭიდავებოდა. ის შეხვედრა უფრო ცალმხრივი იყო მთლიანობაში 10-0 ასეთი ანგარიში დამარცხდა ქართველი პალავანი და ორივე მათგანი დღეს ბრინჯაოს მედლისთვის ჭიდაობას განაგრძობს. 20 საათიდან დაახლოებით დღეს დაიწყება ბრინჯაოს მედლის ორთაბრძოლები და იმედია რომ ორ მედალს დღეს საქართველოს კიდევ დაიმატებს, ვიცით რომ გვაქვს ოქროს და ვერცხლის მედლები კენჭაძის და გენო პეტრიაშვილის. დარწმუნებულია ეს მარცხი იქნება ერთგვარი გამოწვევა მათთვის და დღეს წარმატება ექნება. მე მთელი გულით უსურვებ მათ. რა თქმა უნდა გიერთდები ამ ამბავში და კიდევ ჭიდაობაზე რომ ვისაუბროთ, გუშინ ორ ქართველს ჰქონდა ბრინჯაოს მოპოვების შანსი, დავით ხუციშვილი, დავით მარსაგიშვილი. ეს ორი სპორტსმენი ბრინჯაოს მედლის ფინალში ჭიდაობდნენ, თუმცა ვერც ერთმა მათგანმა გამარჯვება ვერ მოახერხა. ხუციშვილს დაუპირისპირდა გაჯიმაგომედოვი, ასევე რუსი სპორტსმენი და ესეც სამხრივი ორთაბრძოლა იყო. ხუციშვილს აშკარად არ იყო ძალა, ეთყობა გადაღლილიც იყო პირველი ორთაბრძოლის შემდეგ რეპეშაჟის და 10-0 დამარცხდა ის რუს მეტოქესთან. რაც შეეხება მარსაგიშვილს, მან პირველ ბრძოლაში რეპეშაჟში უკაცრავად ნიკოლაი ჩებანი დაამარცხა, შემდეგ კი ფინალში დაუპირისპირდა ირანელ კარიმ მიმაჩიანს. მარსაგიშვილმაც კარგად დაიწყო 1-0 მოიგო პირველი პერიოდი, თუმცა შემდეგ მასაც დაღლა დაეწყო, აშკარად ფიზიკური კონდიციები არ იყო სათანადო მდგომარეობაში და დათმო საბოლოოდ შეხვედრა საკმაოდ დიდი სხვაობით 12-1 ასე დასრულდა, ასე რომ უმედლო დღე ქონდა გუშინ საქართველოს გუნდს, ქართულ გუნდს მსოფლიო ჩემპიონატზე ჭიდაობის, რაც სამწუხაროა ნამდვილად, მაგრამ აი დღეს გვაქვს ორი ბრინჯაოს იმედი კიდევ ერთხელ ვიტყვი და იმედია რომ გაგვახარებენ ქართული სპორტსმენები. დღეს დავიწყებთ სიხარულით, სასიხარულო სასიხარულო ინფორმაციები, მაგრამ რაღაც ისე დაემთხვა, რომ დათოსთან და ნატულასთან კარგ ამბებს ყოფილი და გაუცვლით ადგილები. გაუცვალეთ ადგილები, ხოჯობია. ძალიან დიდი მადლობა ლუკა, ეს იყო შენი გიორგი ჩაკვეტაძეზეც მინდა ორი სიტყვა გინდათ, რომელიც ბელგიის ჩემპიონატის სიმბოლურ ნაკრებში მოხვდა. გიორგი ჩაკვეტაძემ შესანიშნავი მატჩი ჩაატარა ოსტენდესთან და საუკეთესო 11-ელში მოხვედრა და იმსახურა. ნუ კაი ამბით მინდოდა რომ დამესრულებინა და ამიტომაც არ დავასრულე. ჩაკვეტაძე შესანიშნავი შეხვედრა ჰქონდა, 3 გოლში მიიღო პირდაპირ მონაწილეობა, ერთი მისი გადაცემით გავიდა, ერთი თავად გაიტანა, ბოლოს კი კარისკენ დაარტყა და მეკარის მოგერიებული ბურთი მისმა თანაგუნდელმა სტალონემ შეაგო. მოკლედ ძალიან კარგ ფორმაში არის გიორგი, რაც დაადასტურა მან სანაკრებო შეხვედრებისას და კლუბშიც გადაივიდა ეს მისი ეს საკარგი სათამაშო ფორმა. იმედია რომ მისი პროგრესი გაგრძელდება და უკეთეს ჩემპიონატში და უკეთეს გუნდში ვიხილავთ მომავალი სეზონიდან. ძალიან დიდი მადლობა და ლუკა შენი მისი არის ხვალდილამდე დაგვიგროვა მაქსიმალურად ბევრი სასიხარულო კარგი. ზეგდილავ. ახლა კი დროა ჩვენი მშვენიერი კორესპონდენტი ანო თაკალანძე ჩავთოთ, რომელიც იმყოფება რესპუბლიკის მოედანზე და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა გვესაუბროს. ანო! დილამშვიდობისა, ანო, გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით რესპუბლიკის მოედნიდან, სადაც ცოტა ხანში წლის ყველაზე ექსტრემალური მოვლენა აიღებს სტარტს, რადგან აქ ოფროუდის მსოფლიო ჩემპიონატ Rainforest Challenge 2018-ის კავკასიის შესარჩევი ეტაპის სახელწოდებით RFC Caucasus 2018 გაიმართება. ეს ერთ-ერთი ოფროუდერის ადგილია, რომელიც ცოტა ხანში გომბორისთვის ყველაზე რთულ და წინააღმდეგობებით სავსე გზას გაივლის. და სხვა შორის მინდა გითხრათ ისიც, რომ ტურნირში სპეციალურად მომზადებული ავტომობილებით მონაწილეობენ საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის, თურქეთის, რუსეთის, ირანისა და უკრაინის წარმომადგენელი ეკიპაჟები. მოკლედ, უფრო ვრცლად ამ შეჯიბრების შესახებ ჩემი სტუმარი ისაუბრებს, რომელსაც, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. საქართველოს ოფროუდის ფედერაციის პრეზიდენტი დავით ნადირაშვილი ახლა ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, ბატონო დავით, მადლობა რომ ასე დილადრიან გამონახეთ დრო ჩვენთვის და მონაწილეობთ გადაცემაში. Rainforest Challenge არის, ვთქვათ, ძალიან პრესტიჟული სპორტული შეჯიბრება, ყველაზე რთული და მალაიზიაში იმართება რეგულარულად უკვე რამდენიმე წელია. მასში საქართველოს მონაწილეობა კი განსაკუთრებული მოვლენაა და თუ შეიძლება შეჯიბრების მნიშვნელობასა და მის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებზე თქვენ რომ უკეთ მოგვიყვეთ. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგესალმებით მთელ საქართველოს. მინდა მოგახსენოთ Rainforest Challenge აქვს Global სერია, სადაც იმართება შესარჩევია გრანდ ფინალისტვის, რომელიც მალაიზიაში გაიმართება ნოემბრის ბოლოს. კავკასიის ეტაპს სტუმრობთ ჩვენ ამ შემთხვევაში და ეს კავკასიის ეტაპი გაიმართება თბილისსა და კახეთში.
რომელიც დღეს 23 ოქტომბერს აიღებს სტარტს რესპუბლიკის მოედანზე. შემდგომ გავიმართებით 24-ში პირველი სპეცმონაკვეთები დაიწყება კახეთში, გომბორში და დაასრულებს 27-ში თბილისის ზღვაზე დასკვნითი სპეცმონაკვეთებით და დაჯილდოებით. და სამ კატეგორიაში უნდა გაიმართოს შეჯიბრება და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ შეჯიბრებას დაესწრება სპეციალური სტუმრის სტატუსით Rainforest Challenge-ის ავტორი და დამფუძნებელი ლუის ვი. რომელ კატეგორიებში გაიმართება შეჯიბრება და რა როლი ექნება ჩვენ სტუმარს ამ ღონისძიების ფარგლებში? მოგახსენებთ, რომ სამი კატეგორია ეს არის მოდიფიცირებული, პრომოდიფიცირებული და პროტო კატეგორია. ამ კატეგორიების ტექნიკური მახასიათებლების განსხვავდება ავტომობილები, შესაბამისად პროტო კატეგორიაში აქვთ თავისუფლება უყველაზე მეტი და აქვთ საშუალება, რომ მანქანა მოამზადონ როგორც მათ სურთ. პრომოდიფიცირებული არის სერიული ავტომობილი, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი მოდიფიცირება და მოდიფიცირებული არის სერიული ავტომობილი, რომელსაც აქვს ჯალამბარი და დიდად არ განსხვავდება სერიული ავტომობილებისგან. იქნება თითო კატეგორიაში დაახლოებით 15 ავტომობილი, 15 მრბოლელი და აგრეთვე მოგახსენებთ ლი, რომელიც არის ავტორი ამ შეჯიბრების, იქ დაესწრება ამ ღონისძიებას და საბოლოოდ პრიზებს გადასცემს ლუი და საგზურებს მალაიზიაში. და თქვენ ნაწილობრივ ახსენეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენოთ, რომ 27 ოქტომბერს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება ღონისძიების დასკვნითი ეტაპი და ნებისმიერ მსურველს ექნება საშუალება, რომ დაესწროს შესანიშნავ სპორტულ ღონისძიებას. აი, რა ღონისძიებაზე არის საუბარი, თქვენ რომ გითხრათ თუ შეიძლება 27 ოქტომბრისთვის? 27 ოქტომბერს, ესე იგი, გაიმართება დასკვნითი სპეც მონაკვეთები, რომელშიც გამოვლინდება პრიზიორები და გამარჯვებულები ამ Rainforest Challenge Global Series კავკასიის ეტაპის. და აღნიშნული გამარჯვებულები მიიღებენ საგზურს მალაიზიაში. დიახ, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ბატონო დავით იმისათვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ჩვენი საეთერო დრო სულ მალე იწურება, თუმცა დავით დაბორჯგინიძესაც აუცილებლად უნდა გავესაუბროთ, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთადაა. შეჯიბრების მომენტზე მობრძანეთ ბატონო დავით, თუ შეიძლება და ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, თქვენი დაინტერესების შესახებ სპორტის ამსახეობის მიმართ, როდიდან დაინტერესდით ოფროუდით და როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი ხიბლი და მთავარი სირთულე ამ საქმეში? თქვენს ავტომობილთან დაკავშირებითაც გვაინტერესებს აუცილებლად მოკლე ინფორმაცია. მოგესალმებით სრულიად საქართველოს. ჩემი დაინტერესება მოხდა 2006 წელს, როდესაც დაარსდა ოფროუდ ფედერაცია საქართველოში. მას შემდეგ მე ვარ დაინტერესებული აი ამ ექსტრემალური სპორტით და მას შემდეგ შეჯიბრი არ გამომიტოვებია და დღესაც აი სტარტს რადგანაც იღებს RFC კავკასიის ჩემპიონატი, იმედს ვიტოვებ, რომ პირველი ადგილით დავბრუნდები. ბატონო, მადლობა ძალიან დიდი იმისათვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. სასაუბრო ნამდვილად ძალიან ბევრია, თუმცა ეს ეთერია და არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბევრი ვილაპარაკოთ ამ თემაზე. წარმატებას გისურვებთ დავით დაბორჯგინიძე, შეჯიბრების მონაწილე იყო ჩვენი სტუმარი და მაყურებელს კიდევ ერთხელ სიამოვნებით შევახსენებ იმას, რომ რესპუბლიკის მოედნიდან, ანუ იმ ადგილიდან, სადაც ახლა ჩვენ ვართ, სულ ცოტა ხანში სტარტს აიღებს ოფროუდში მსოფლიო ჩემპიონატ Rainforest Challenge 2018-ის კავკასიის შესარჩევი ეტაპის სახელწოდებით RFC კავკასიის 2018. 27 ოქტომბერს კი, როგორც უკვე გითხარით, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება ღონისძიების დასკვნითი ეტაპი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ მსურველს საშუალება ექნება, ასე ვთქვათ, ლაივ რეჟიმში ადევნოს თვალი ყველაზე ექსტრემალურ სპორტულ სანახაობას. მოკლედ, მე ამით უნდა დაგემშვიდობოთ, ბედნიერ, წარმატებულ, ხალისიან და მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ნახვამდის. დიდი მადლობა ანო. ახლა კი ვნახოთ ძალიან განსაკუთრებული ოჯახი, სიმღერა რომ შველით ყველაფერში, ისეთი ოჯახი, ჩვენ მალე დაბრუნდებით. იცი როგორ მომეწონა ეს ოჯახი, ყველა რომ ღერის. სიმღერა რომ შველით ყველაფერშია რა. არა, არავითარი უსიამოვნება არ აქვს. ალბათ გაგეცინებათ, მაგრამ ჩვენ სიმღერა გშველის, ყველანი მღერით. Tam
დამწვადა დამანელა სწორედ ჩიქოვანების მომღერალი ოჯახია ჩვენი სტუმარი ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის ეკა გვანცა და გოგლო ჩიქოვანები მარიკას ჩვენ ველოდებით იმედია მოასწრებს საცობები არის დღეს ქალაქში და არაუშავს იმედია ჩვენთან იქნებიან ერთი ამბავი აუცილებლად უნდა უთხრათ მაყურებელს გუშინ ეროვნულ ბიბლიოთეკაში თბილისობის კვირეულის ფარგლებში ცნობილი ფსიქიატრის ზურაბ ჩიქოვანი გაიხსენეს როგორც ვიცით ბატონი ზურაბის წიგნი იყო წარმოდგენილი და აი ამ შთაბეჭდილებებზეც როგორ ჩაიარა ამ დღის შესაძლებლად ჩვენ ძალიან ემოციურად დავიტვირთეთ გუშინ სიმდენად სასიამოვნო საღამო იყო მამაზე და დედაზე საუბარი საერთოდ ყოველთვის ისეთი არის მაგრამ გუშინ განსაკუთრებული იყო საზოგადოებრივად აქტუალებული შეხვდა ცრემლის იყო სიხარულის იყო რაც შეეხება მამას ამ წიგნს ეს პრეზენტაცია რო გაკეთდა მამა ჩემი ფსიქიატრი იყო პროფესიით ასევე საგუნდო დირიჟორი ამ ორმა პროფესიამ განსაზღვრა ის რომ სრული ავადმყოფების ესე ვთქვათ რეაბილიტაციის და საზოგადოებაში მათი შემოbrunების არა მარტო წამლებით და არა მარტო სხვადასხვა სამედიცინო საშუალებებით არამედ გაუჩნდა ესეთი აზრი რომ ისინი ესე ვთქვათ ჩაეხედა მათ სულში ხელოვნების კუთხით ეს სხვათაშორის დღეს უკვე ძალიან პოპულარული კი არა ამით ხელმძღვანელობს პრაქტიკულად მთელი სოფლის ფსიქიატრია მაგრამ იმ დროისათვის ეს იყო რაღაც ესე ვთქვათ მიუღებელი თემა განსაკუთრებით საბჭოთა ფსიქიატრიისათვის რომელიც საერთოდ ფსიქიატრთა ასოციაციიდან გამოუშვეს იყო ასეთი პიროვნება სერგო წულაძე ბატონო გოგლა აუცილებლად უნდა შემოვიწვიოთ ქალბატონი მარიკა რომელიც შემოგვიერთდა მოგზანდით დილემ შვიდობისა მოგზანდით დავზანდით მადლობა რომ გვეწვიეთ ახლა უკვე სრული შემადგენლობით სრული შემადგენლობით გაგაწყვეტინეთ კი საფრანგეთიდან იყო ჩამობრძანებული ემიგრაციაში იყო იქ ცხოვრობდა შემდეგ ჩამოვიდა პროფესორი სერგი წულაძე რომელიც ასევე იყო პროფესორი ფსიქიატრი და ზუსტად ეს თემა მამასა და სერგი ერთად მუშაობდნენ და ერთად დაიწყო ამ თემაზე ფიქრი და მუშაობა ძალიან საინტერესო ნახატები საოცრებები მოხდა ისეთი მიღწევა იყო ამ კუთხით რომ მართალია იმდროინდელი ფსიქიატრი ამას უგულებელყოფდა მაგრამ თავის სახსრებით აძლევდნენ ამ ავადმყოფებს საღებავებს ფუნჯებს და თავაზობდნენ თემებს რა დღეს რა იფიქრე ან რა ფიქრები გაწუხებს ან რაღაცა და ჩაერთვენ ამაში ეს ავადმყოფები წარმოიდგინეთ რომ ისეთი შედევრებია დახატული რაღაც დიდი ნაწილი ჩვენთან სახში წინახება რომ ადამიანს ფუნჯი საერთოდ ხელში არ ქონდა აღებული და იმდენად ჩაერთო ამ იმაში რომ მისი ეს ავადმყოფური ნებები ესე ვთქვათ რომელიც მას გააჩნდა დაკავდა ამ კუთხით რა და გახდა არა აგრესიული, არა დაუშვათ შემაწუხებელი გარემოსათვის პირიქით გაიჩინა რაღაცა პროფილი ესე ვთქვათ რომელსაც ის საერთოდ გამოვიდა თითქოს ამ მდგომარეობაში. ხეხა სიზოფრენიების ისეთი ავადმყოფებია რომ პრაქტიკულად მოუჩენელია, მაგრამ შეკავების რაღაცა სინდრომი გაჩნდა, რომლის საფუძველზეც დღეს მთელი მსოფლიო გადავიდა და ამას ქვია არტ-ბრუიტი, რომელსაც დღეს შემძღვანელობს. აი, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ საბჭოთა კავშირის მასშტაბით, სხვათა შორის წიგნიც არის მამაჩემის წიგნი გამოშვებული, უფრო სამეცნიერო ლიტერატურა არის. საბჭოთა კავშირის მასშტაბით პირველები იყვნენ მამაჩემი და სერგო წულაძე, რომელიც ადრე გარდაიცვალა და შესაძლოა ამ პროცესში. ბატონო გოგლა, ახლა გადავინაცვლოთ მუსიკაშიც. მუსიკის სფეროში მაგას ჩვენი ოჯახიდან მუსიკა პროფესიულად ეკა მაირჩია და ეკა დღეს არის საგუნდო დირიჟორი, ბავშვების დიდი გუნდი ყავს. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ბევრი რამ უნდა მოვასწროთ, უბრალოდ არ შემიძლია ხაზი არ გაუშვათ, გაუსვა ხალბატონ ეკასთან ჩემს ძალიან ემოციურ შეხვედრას, იმიტომ რომ ბუკასთან ერთად მე ბავშვობიდან ვიზრდებოდით ერთად მოკლედ და ოჯახთან შეხება მქონდა, ამიტომ განსაკუთრებულად ემოციურია ჩემთვის თქვენთან ერთად ყოფნა. ესეთ მარტივ შეკითხვას დაგისვამთ, ტრადიციაზე რო ვისაუბროთ თქვენი ოჯახის, ეს ძალიან დიდი ტრადიცია. საიდან მოდის ის და
განმასხვავებელი ფაქტორის რო გავუსვათ ხაზი, მაგალითად ძველ დროს სახლში მუსიკის შესრულება როგორი იყო და რა განსხვავებაა თქვა თანამედროვე ეპოქაში. მე მახსოვს ძველ დროს გვიხარებოდა ხოლმე უშუქების პერიოდში შუქი რომ მოვიდოდა ჩავაქრობდით და ვაგზელებდით სიმღერას. ეხლა როგორია თქვენი ტრადიცია? საიდან დაიწყო და ახლა როგორია? თქვენის პატარა მოგონებები გახსოვთ, რომ ჩვენ ბავშვობაში იცით როგორ რა იყო, ახლა გიგლამ როგორც აღნიშნა, მამას კონსერვატორია დაამთავრებული. და სამედიცინო რო დაამთავრა, მე ჩავარ კონსერვატორიაში და მის კურსზე აღმოჩნდნენ ახალგაზრდები მასთან შედარებით პატარები. ეს იყო ანზორ ერქომანიშვილი, გიუმუნჯიშვილი, ჩემი მაესტრო, უკვე როცა გავიზარდე, ბადრი თოიძე, გომარ სიხარულიძე, არიელ ბერაძე, მთელი ეს თაობა, რამაზ ქაროხნიშვილი, მთელი ეს თაობა იყო მისი კურსელები და პირველი ხალხური ანსამბლი ეს ჩვენ და თამაზი, თქვენი ანდოლაძე, ბატონი თამაზი, ჩემი მოსაყვარლესი ადამიანი და შექმნა ეს აიწყობა უფროსიც რო იყო, გარკვეულწილად გამოცდილებაც ჰქონდა, მაგრამ ეს იდეა, როდესაც მამამ ფსიქიატრია, ქირურგობანდომებია და ყველა მიცოდა, რომ კარგი მონაცემები ჰქონდა. ფსიქიატრია როდესაც აირჩია, მე ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს და ჩვენს მე მაინტერესებდა ადამიანის ტვინში როგორ რა ხდება აი ეს სიამოვნება, ეს ყოფითი ცხოვრება ლამაზდება ხელოვნებაში. ძალიან დიდ ბოდიში ერთ-ერთი ხა აი უნდა გაგაწყვეტნოთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გრჩება და აუცილებელია რომ რაღაცნაირად გთხოვოთ რომ ერთი სიმღერა შეგვისრულოთ მაყურებელს. ამშვენებს ჩვენ სტუდიას. სულიკას, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი სავიზიტო ბარათი. აი იქ რო ჩანს გვანცა პატარა, აი ეს არის გვანცა, სამი წლის იყო, როდესაც პირველად სცენაზე გამოვიდა და გვანცა იწყებდა და მე ჩვენ ავყვებოდით ხოლმე. შევეცდებით რომ რაღაცნაირად მოახერხოთ. ერთად ვიმზადოთ. საყვარლის აბლავს ვეძებდი ვერ ნახე და ხარჩემო სულიკო გუამოსკვილი ზდიროდი სადა ხარჩემო სულიკო ეკალში ვარდი შევეშნე ამ შვენიერი სიმღერით მშვიდობებით ჩვენს მაუწყებელს ბალამდე. ჩვენ გავაგრძელოთ სიმღერა. მორჩი და